დილა მშვიდობის ყველას, საკმაოდ დატვირთული სამუშაო კვირის ბოლო დღეს ვიწყებთ და პარასკევიც რა თქმა უნდა საქმიანია, თუმცა წვიმიანიც. ეს ფართომასშტაბიანი აქცია შეიძლება მივიჩნიოთ ამომრჩეველთა ხმების ყიდვად. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციას ხმებთან ერთად საპრეზიდენტო არჩევნებს აფასებს. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის ხელმძღვანელი ანდრე ჰუნკოკი მიიჩნევს, რომ საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური არ დააზარალებს საქართველოს საერთაშორისო იმიჯს. არსებობდა პროგრესი, თუმცა რიგ შემთხვევაში იყო რეგრესიც. ასეთია ევროსაბჭოს დელეგაციის პოზიცია. ამ დროს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელი კი ელოდება მუშაობას საქართველოს ახლად არჩეულ პრეზიდენტთან სალომე ზურაბიშვილთან. სოფლიო ბაზარზე ნავთობი ვარდნას განაგზობს 29 ნოემბერს ფასები 13-14 თვიან მინიმუმზე გადავიდა. ბრენტის მარკის ნავთობის იანვრის ფიუჩერსის ფასი ლონდონის ბირჟაზე 2%-ით გაიაფთა კიდევ დამატებით 57.9 დოლარი შეადგინა. ეს ყველაზე დაბალი ფასია 2017 წლის ოქტომბრის შემდეგ. ამასობაში კომპანია აჭარა ტექსტაილ ოთის საწარმო სრული დატვირთვით და სრული მოცულობით მხოლოდ 2019 წლის ბოლომდე ამოქმედდება. ბანკებისგან გადავინაცვლოთ მათთვის ყველაზე მიმზიდველი მაინც სასტუმრო და სარესტორნო ბიზნესის დაკრედიტებაა ეს სექტორებია. ეროვნული ბანკის სტატისტიკით კი დაბანდება წლიურად 45%-ით არის გაზრდილი. იურიდიული პირების დაკრედიტების საერთო მოცულობის 58.9% კი ჯამში მხოლოდ 3 დარგზე: მრეწველობა, მშენებლობა და ვაჭრობაზე მოდის. IDS ბორჯომი ბევერეჯის კომპანი მოპოვებას ზრდის და ამ მიზნით ბიუჯეტში დამატებით 8.5 მილიონ ლარს გადაიხდის. კომპანია კაფსულოს საწარმო, რომელიც ყავის კაფსულებს და სხვადასხვა სახის ყავის პროდუქტებს დაამზადებს, თბილისში ახალი წლიდან ამოქმედდება. ამასობაში დეკემბრის ბოლოს ადგილობრივ ბაზარზე ქართული ნატურალური წვენების ახალი ბრენდი ალალი გამოჩნდება. ქართული ხილისგან ნატურალურ პროდუქტებს კომპანია აჩინებული დაამზადებს. ალალი და დაუმადლებელი. დავით სერგეენკოს თქმით კი უფასო მედიკამენტების პროგრამის გაფართოება იგეგმება 60-მდე დასახელების მედიკამენტი წლის ბოლოსთვის კონკრეტული ჯგუფებისთვის უკვე ხელმისაწვდომები იქნება. თუკი 2015 წელს ქართულ ავიასივრცეში 33 კომპანია იყო წარმოდგენილი, მათი რაოდენობა წელს 57-მდე გაიზარდა. ამასთან თუკი 3 წლის წინ რეგულარული რეისებით ავიაკომპანიებმა 2.200.000 მგზავრი გადაიყვანეს, 2017 წელს ეს მაჩვენებელი თითქმის 4 მილიონამდე გაიზარდა. 2018 წლის 9 თვეში კი ავიაკომპანიებმა უკვე 3.800.000 მგზავრზე მეც მოემსახურენ. Forbes-ი განახლებულ რეიტინგს გთავაზობთ, მას აქვეყნებს, დაგველოდეთ სულ მალე გეტყვით სიახლეებს ავია გადამზიდავებზე. საქართველოში მოვლენილ საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომლებიც საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურს აკვირდებოდნენ, იუნესკომ დაასწრო და მათი გადაწყვეტილებით ქართული ჭიდაობა სოფლიო არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში შეიტანა. ეთყობა კარგად დააკვირდნენ, როგორ ერკინებოდნენ ერთმანეთს ქართული პოლიტიკის გიგანტები ბოლო 2-3 თვეა. ხო და ამასობაში განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტროს ინფორმაციით გადაწყვეტილება მავრიკიის ქალაქ პორტო-ლუისში იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის მთავრობათ შორის კომიტეტის მე-13 სესიაზეც მიიღეს. მაინც ეთყობა სალომე ზურაბიშვილის არჩევას ელოდნენ, აბა ეხლა როგორ გამორჩებოდათ აქამდე, რომ ჭიდაობა მსოფლიო მემკვიდრეობითი კულტურული ნუსხაში უნდა შესულიყო. სხვა შორის ამ არჩევნებზე 59,125 ხმა ჩაითვალა ბათილად, ეს მთლიანი ხმების 2.5%-ია. ეს არის ორივეს წინააღმდეგ გაკეთებული არჩევანი. დაზიანებული ბიულეტენი ან ისეთი ბიულეტენი, რომელიც თავდაპირველად ერთი კანდიდატი იყო შემოხაზული, შემდეგ გადახაზული და სანაცვლოდ მეორე კანდიდატი შემოხაზული, რაც ზოგიერთ უბანზე დაზიანებულ ბიულეტენად ჩაითვალა და ამის და მიუხედავად ეს ბიულეტენი ამორჩევლის ნებას
ასახავს. ინაუგურაცია კი როგორც გუშინ ვამბობდი 16 დეკემბერს შედგება, მნიშვნელოვანია რომ ეს იქნება პირველი ინაუგურაცია, რომელსაც მოქმედი პრეზიდენტი, ორწიელი, საღი, სახსალამათი, მაღალი და ახოვანი გიორგი მარგველაშვილი გადასცემს არჩეულ პრეზიდენტს სალომე ზურაბიშვილს, რომლის უფლება-მოსილება შემდეგი 6 წლის განმავლობაში სწორედ 16 დეკემბერს შევა ძალაში. Აგარ დავინტერესდით დეტალებით და 2019 წელს პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხარჯები მსგავსად 2018-ისა 9.800.000 ლარი იქნება. პროექტის მიხედვით ადმინისტრაციაში დასაქმებულთა რაოდენობა 140 ადამიანით არის განსაზღვრული, სახელმწიფო ფონდი კი 4.692.000 ლარს შეადგენს. ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის პროექტის მიხედვით ადმინისტრაციის ხარჯებისთვის 9.409.000 ლარია გათვალისწინებული, არაფინანსური აქტივების ზრდა კი 391.000 ლარს შეადგენს. აი რაც შეეხება პრეზიდენტის სარეზერვო ფონდს 2019 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით მისი მოცულობა წინა წლების ანალოგიური 5 მილიონი ლარი იქნება. კიდევ ერთხელ გიმეორებთ ინფორმაციისთვის 2018 წელსაც პრეზიდენტის ადმინისტრაციის დასაფინანსებლად ბიუჯეტში 9.800.000 ლარი იყო გამოყოფილი. 2017 წელს კი ეს იყო 13.194.000 კი ბატონო. არჩეულმა პრეზიდენტმა ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა განაცხადა, რომ მავლაბრის რეზიდენციაში შესვლაზე უარს ამბობს და იგი ათონელის ქუჩაზე მდებარე საპრეზიდენტო სასახლეში განთავსებას გეგმავს. რა ბედი ეწევა მავლაბრის საპრეზიდენტო რეზიდენციას? ეს ალბათ მოსაყიდხი გვექნება უახლოეს მომავალში და დიდი ალბათობით ამ წლის ბოლომდეც. მოდი მანამდე ვნახოთ ძალიან საინტერესო სიუჟეტი, რომელიც ამ თემაზე ჩვენმა რეპორტერმა თათია ჩაფიჩაძემ მოამზადა. მავლაბრის საპრეზიდენტო რეზიდენციაში საპრეზიდენტო საქმიანობას მოქმედი მთავარსარდალი გიორგი მარგველაშვილი კიდევ 16 დღე შეასრულებს. ახალი პრეზიდენტის ინავგურაციის შემდეგ რეზიდენცია იმ ფუნქციას დაკარგავს, რისთვისაც ის აშენდა. სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებით პრეზიდენტის რეზიდენცია ორბელიანების სასახლეში იქნება, რადგანაც ის უფრო ევროპული ყაიდისაა და შესაბამისად მის გემოვნებასაც უფრო ერგება. როგორც იცით, ჩემი ოჯახი ბარათაშვილები ორბელიანები იყვნენ წინაპრები და ამიტომ ორბელიანის სასახლე ძალიან ჩემთვის არის სრულიად მისაღები და მე მგონი რომ თუ შევხედავთ ამ სასახლეს აქაც თუ ჩვენ გვინდა ევროპულობა, ბევრად უფრო ევროპული ყაიდის სასახლე არის, ვიდრე ეს მასშტაბური რაღაცა სხვა რამეებს მაგონებს ეს მასშტაბური შენობა. სასახლე პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის ინიციატივით 5 წლის განმავლობაში შენდებოდა და ის ოფიციალურად 2009 წლის 12 ივლისს გაიხსნა. პროექტის ავტორი არქიტექტორი გიორგი ბათიაშვილია, თუმცა საბოლოო სახე მას იტალიელმა მიკელე დე ლუკიმ შესძინა. ზუსტად რა თანხა დაუჯდა საქართველოს ბიუჯეტს უზარმაზარი კომპლექსი უცნობია. პრეზიდენტმა სააკაშვილმა 2009 წელს განაცხადა, რომ სასახლის აშენება დაჯდა დაახლოებით 1/5-ზე ნაკლები მთელი საბიუჯეტო ხარჯებისა, რომელიც გაწია ჩვენმა მთავრობამ ბოლო 5 წლის განმავლობაში. სხვადასხვა მედია საშუალებებში კი მის ღირებულებასთან დაკავშირებით 40-დან 800 მილიონ დოლარამდე თანხა სახელდებოდა. კიდევ ერთი მთავარი თემა მის ყოველწლიურ შენახვას ეხება. მავლაბრის საპრეზიდენტო რეზიდენციაში კომუნალურ ხარჯებსა და დაცვაზე წელიწადში საშუალოდ 2.5 მილიონ ლარი იხარჯება. მიუხედავად ამისა, მოსახლეობის ნაწილი მიიჩნევს, რომ პრეზიდენტმა საქმიანობა სწორედ ამ სასახლეში უნდა გააგრძელოს. სიმბოლურია მას პრეზიდენტის ფუნქციას და მოვალეობების დღეს და ალბათ უფრო სადაცაა იქ უნდა იყოს. ჩემი აზრით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ გვაქვს ესეთი რაღაცა თეთრი სახლის მაგვარი, რაღაც ჩვენი ვარიანტი და ძალიან კარგი იქნება თუ იქ ცხოვრობს და სხვაგან არ გადავა. ალბათ მნიშვნელობა არ აქვს. დარჩეს ისა მავლაბრის რეზიდენციაში. რეალურად უაზრო ხარჯი არის რა. ამიტომ ჯობია გადავიდეს. კიდევ მიუღებელია ეს ქალი ჩემთვის. აი რა გითხრათ, აბსოლუტურად არაფერი არ ესმის, აბსოლუტურად თოჯინასავით იჯდება. ესე იგი იმ სასახლეს ხო ფარჩაკებს არ შევა. არ არის ქვეყანა იმხელა რომ მაგხელო სასახლე ქონდეს პრეზიდენტს. რეზიდენციისთვის დანიშნულების შეცვლის იდეა 2012 წლიდან ბიძინა ივანიშვილს გაუჩნდა, თუმცა მარგველაშვილის განსხვავებული ხასიათის გამოვლენის გამო ეს პროცესი 2018 წლამდე გადაიდო. სხვადასხვა დროს მთავრობის წევრები საუბრობდნენ მის სასტუმროდ, ტექნოლოგიურ უნივერსიტეტად, მუზეუმად გადაკეთებაზეც კი. ნაწილი ფიქრობდა, რომ შენობაში საგარეო საქმეთა სამინისტრო უნდა განთავსებულიყო ან გაყიდულიყო. ჯერჯერობით უცნობია რა ბედიელის პრეზიდენტის სიმბოლო დაშენებულ სასახლეს, თუმცა უძრავი ქონების ექსპერტთა ნაწილი აცხადებს, რომ ის ისევ სახელმწიფოს საკუთრებაში უნდა დარჩეს. შეიძლება შეეკვეცა პრეზიდენტს თავისი ფუნქციები და ამ ხელა შენობა არ ჭირდება.
თუმცა ფაქტი ის არის, რომ ეს შენობა არსებობს, უკვე გვაქვს, უკვე ძალიან დიდი თანხაა დახარჯული და ვფიქრობ, რომ ასეთი ლამაზი შენობა ისევ სახელმწიფო სამსახურში უნდა დარჩეს. ამის გადაკეთება სასტუმროსთვის შენობა სხვანაირად შენდება მოგეხსენებათ. გადაცემა რაიმე სასწავლო დაწესებულებისთვის მიმაჩნია, რომ ძალიან დიდი ზედმეტი ფუფუნებაა, ასეთი რამე არ მიმაჩნია სწორად, ეს მიმაჩნია უკვე დახარჯული თანხების კიდევ ერთხელ თავიდან გაფლანგვად, ასე რომ რაღაც მნიშვნელობით ალბათ ისევ სახელმწიფო სამსახურში უნდა დარჩეს. ინფორმაციისთვის ათონელის რეზიდენცია 2015 წელს გარემონტდა და ის სახელმწიფო ბიუჯეტს 25 მილიონი დაუჯდა. სვაჩოვის ისოდით თუ არა სახელმწიფო სამსახურზე გამახსენდა, რომ ჩინეთის უმდიდრესი ადამიანი, თქვენთვის ყოველთვის კარგად ნაცნობი ალიბაბას, ლეგენდარული ალიბაბას დამფუძნებელი ჯეკ მა, ჩინეთის კომუნისტური პარტიის წევრი გახლავდა. სიმართლე გითხრა, არც ვიცოდი და სადღაც არ გამიწყდეთ, არც გამკვირვებია, ალბათ სხვანაირად წარმოუდგენელიც იყო, თუმცა კომუნისტურ პარტიაში წევრობის ინფორმაციას წინ უძღოდა სუპერ საინტერესო ინფორმაცია, რომელიც ცალსახად საჭიროებდა გადამოწმებას, მაგრამ ფაქტია, რომ კვამლი უცეცხლოდ არ ჩნდება. მოკლედ, მრავალმილიარდიანი ალიბაბას მეპატრონე თვლის, რომ ჯერ კიდევ ახალგაზრდაა და სურს საკუთარი თავის რეალიზებას სწორედ მასწავლებლის ამპლუაში მოახდინოს. ისე ვინც არ იცით, ჯეკ მა მსოფლიო ტექ ინდუსტრიის აღიარებული ლიდერი, სწორედ ინგლისურის მასწავლებელი იყო, ვიდრე ბიზნესში და ელექტრონულ კომერციაში მოსინჯავდა ძალებს. ჯეკ მას Forbes-ის მიხედვით თითქმის Forbes-ი ჯეკ მას 41 მილიარდ დოლარად აფასებს, ანუ მის ქონებას და სიმდიდრეს არანაირი კავშირი ამ 41 მილიარდს. და არც ჯეკ მას არ აქვს საქართველოსთან და ქართულ ოცნებასთან, უბრალოდ ამ წუთში 41 მილიარდი აქვს, ნეტავ იყოს ვინ მომაძაღლი. აი განცხადება, რომ ჯეკმა უბრუნდება პედაგოგიურ საქმიანობას, კი მან გააკეთა სექტემბერში. 54 წლის იუბილესთვის, მოკლედ ყოველ წელს ალბათ ჯეკმა თავის საახლობლოში ამას აღნიშნავს, ეს თირამ თქვა, რომ მე გადავდგები მალე კომპანიის ხელმძღვანელობიდან და მასწავლებლობას დაუბრუნდებიო. ალიბაბას კაპიტალიზაციამ კარგახანია გადააჭარბა 400 მილიარდს, მოკლედ თუ არ ჩავთვლით ბილ გეიტს, ჯეკ მა არის იშვიათი გამონაკლისი, რომელიც ტოვებს თავისივე შექმნილ კომპანიას, მაშინ როცა ალიბაბა სრულ აღმასვლაზეა და იდეაში პიკზეც არის თავისი განვითარებისა. მოკლედ დაახლოებით 1 წელიწადში ჯეკ მას მისი განცხადების მიხედვით უკვე სრულად ვიხილავთ გადაბარგებულ საგანმანათლებლო სფეროში და ფილანთროპიაში. ასეთია უმდიდრესი ადამიანის არჩევანი, ჩინეთის უმდიდრესი ადამიანის არჩევანიც და გადაწყვეტილებაც. საქართველოდანაც გვაქვს კარგი ამბები და ამბავი და ამბებიც ინგლისურზეც და განათლებაზეც, ჩემო ბატონო, ჩვენთან ეთერშიც ისაუბრა ამაზე საქართველოს მთავრობის წევრმა და სახელმწიფო მინისტრმა ქეთი ციხელაშვილმა. თუმცა შანსი არ არის ეს თემა გამოტოვა პროლოგიდან, მაშინ როცა განათლების შესაძლებლობა ოკუპირებულ რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის ხდება შესაძლებელი. საპილოტო პროგრამა ალბათობით 2019 წლის თებერვლისთვის ამუშავდება, ხოლო სრულად ამავე წლის სექტემბრიდან პირველ ეტაპზე თბილისსა და ზუგდიდში 100 ახალგაზრდას მიიღებენ, მათ შესთავაზებენ უფასო სწავლას, გამარტივებული წესით ჩაბარებას და საცხოვრის, რაც შეეხება უმაღლეს სასწავლებლებს, ამ დროისთვის რა ინფორმაციაც გვაქვს წინასწარი, თუმცა ცხადია ეს სერიოზულ დამუშავებას საჭიროებს. თსუ-ში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ზუგდიდის სახელმწიფო უნივერსიტეტში მოხდება აღნიშნული სწავლა და იქ შეიძლება სხვა თემების დაემართოს, კურსი სხვადასხვა ენაზე იქნება, ცხადია შედეგების სამინისტრო იქნება თავად ქეთი ციხელაშვილი ამ თემაზე განათლების სამინისტროსთან ერთად მუშაობენ, რომელთაც უკვე უნდა მოამზადონ, ასე ვთქვათ, დანარჩენი სამუშაოები, იქ საიტია სამუშაოებელი, ლოჯისტიკური და ბევრი სხვა დეტალების გადაჭრა, თუმცა ინიციატივა ცალსახად საინტერესო და მხარდასაჭერია და რატომღაც დარწმუნებული ვარ, რომ ოკუპირებული რეგიონიდან ბევრი იქნება, ანუ აფხაზეთიდან და გამოხმაურება აფხაზეთიდან და სამხრეთ ოსეთის რეგიონიდანაც და არა მარტო გამოხმაურება, მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ჩამოვა და ისწავლის თავის საქართველოში. ბიზნეს ინფორმაცია, რომელიც GBC-მ გაავრცელა, კომპანია სამპეტროლიუმ ჯორჯიაზე, იგი რუსული როსნეფტისა და ბიზნესმენ დავით იაკობაშვილის კომპანიაა. 2019 წელს მათ განაცხადეს, რომ 9 მილიარდიან შემოსავლებს უმიზნებენ ბიზნეს გეგმის მიხედვით, რომელიც მომავალი წლის
სრული შემოსავალი არ გადააჭარბებს 16.5 მილიონს. ამ მაჩვენებლის მიღწევამდე კომპანიამ სხვათა შორის სრულად გაასაჯაროვა 2017 წლის ფინანსური შედეგი და წლიური შემოსავლის 91 მილიონით თითქმის ზრდაზე განაცხადა. წლიური მოგება კი 8.5-ჯერ გაზრდილია და იგი 10 მილიონს აჭარბებს. 2017 წლის ბოლოსთვის ჯგუფი ფლობდა 4 ნავთობაზას, 157 ავტოგასამართ სადგურს და 4 გასამართ სადგურს. ავტოგასამართი სადგურები არის Galfis და G-Economy-ის ბრენდით. კომპანია ასევე ფლობს 100%-იან წილს Sunstorში, რომელიც თავის მხრივ ოპერირებს მცირე ზომის მაღაზიების მენეჯმენტია, საუბარია 53 ობიექტზე. იგი ფლობს წილებს რამდენიმე კომპანიებში, რომლებიც თავის მხრივ ფლობენ ავტოგასამართ სადგურებს და მათი ეკონომიკური საქმიანობა ქონების იჯარით გაცემაა. სამპეტროლიუმ ჯორჯიას მფლობელები ASHISH-ში შეერთებულ შტატებში რეგისტრირებული Energy Investment Venture Holdings-ია და ჯგუფის საბოლოო მფლობელები კი არიან, როგორც გითხარით, როსნეფტი და დავით იაკობაშვილი 49-38%, დანარჩენ წილებს ფლობს სხვა 3 ფიზიკური პირი. და საქართველოს რკინიგზაზე ეს გარკვეულწილად და პირდაპირაც ებმის ინფორმაციას, იგივე წინა ინფორმაციას, ვთქვათ, სამპეტროლიუმზე, რაც მოგახსენეთ, თუმცა ცალსახად ეს ეხება მხოლოდ რკინიგზას, რომელსაც სარეიტინგო სააგენტო Fitch-მა რეიტინგი სტაბილურიდან პოზიტიურამდე შეუცვალა B+-ის დონეზე, ზუდაოდ მისასალმებელის ფაქტია და მე ულოცავ რკინიგზას და მის მესვეურებს. თუმცა რამდენად არის გასახარი მხოლოდ Fitch-ის რეიტინგი, როცა კომპანიის მოგება 5-ჯერ არის შემცირებული, ვერაფერს გეტყვით, ეთყობა რაღაც ახალი სტრატეგია არის რკინიგზისა, რომ მათგან იქნებიან ეს სხვადასხვა ექსპერტები დაკონტრაქტებული და კავშირში მყოფი თუ მთავრობაში რკინიგზის მენეჯმენტიდან გადალაგებულებმა უნდა თქვან, რომ ესეთი საოცრება, რაც Fitch-მა B+-ამდე თუ B-მდე გააპლუსა, როგორც გინდათ ისეთ არ გვნეთ, რკინიგზის რეიტინგი აქამდე არ მოხდარა. ეს ცალსახად კარგი ფაქტია, მაგრამ ეხლა ასეთი ხბოსახდაცებას კომენტარების მოსმენა ამ თემაზე ცოტა ღიმილის მომგვრელია იმის ფონზე და ეს ოფიციალური სტატისტიკაა, რომ წლის პირველ 9 თვეში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით არის შემცირება თითქმის 5-ჯერ და მან 18 მილიონი ლარი შეადგინა ნაცვლად გასული წლის 93 მილიონ 700.000 ლარისა. თუმცა აქვე ღირს იმის აღნიშვნაც, რომ არააუდირებული მონაცემების მიხედვით რკინიგზისა კომპანიის შემოსავლები გაზრდილია და მან 314 მილიონ 200.000 ლარი შეადგინა ნაცვლად გასული წლის 303 მილიონ 200.000 ლარისა. ის კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რკინიგზა 100%-ით სახელმწიფო კომპანიაა და საშუალოვადიან პერიოდში Fitch-ი საქართველოს რკინიგზის ფლობელის ცვლილებას არ ელოდება. თუმცა წერს, რომ მთავრობას კომპანიის 25%-ის გასხვისება აქვს გადაწყვეტილი და ამაზე კი ოდნავ მოგვიანებით. მანამდე კი სარეიტინგო სააგენტო აღნიშნავს, რომ საქართველოს ვალდებულება აქვს აღებული, რომ ევროკავშირის დირექტივები ტრანსპორტის სფეროზეც გაავრცელოს, რაც ასევე შეეხება საქართველოს რკინიგზასაც. კერძოდ, 2022 წლისთვის უნდა მოხდეს ინფრასტრუქტურის განცალკევება, რაც მოახდენს ცალსახად გავლენას რკინიგზის ბიზნეს პროფილზე და მის ბუნებრივ მონოპოლიურ მდგომარეობაზე. რაც შეეხება პრივატიზაციას, როგორც სახელმწიფო აქტივებისა, საუბარია ასევე საქართველოს ფოსტაზე და იდეაში საქართველოს რკინიგზაზე. ეს არც BMG-ს მოუგონია და არც შეუთხზავს განსხვავებით რა ვიცი მე, კანცელარიის თუ სხვადასხვა სამინისტროების თუ დაქირავებული ექსპერტების მოაზროვნეებისგან თუ მჭხიბავებისგან, რომლებიც მე მგონი თავად გაიბნენ ამდენ ამბავში და წინასაარჩევნო ტრემორმა აშკარად დაუქვეითა არც თუ მაღალი ეკონომიკური ლიკბეზი, თუმცა ვის უნდა ვთხოვო ამ დროს ახლა ეკონომიკის საფუძვლების თხოვნა, იქ კიდე ცალკე საკითხია. მოკლედ, რო არ გაგვექცეს სიტყვა, რკინიგზის და ფოსტის კომპანიების პრივატიზაციაზე მოსაზრება ეკუთვნის ეკონომიკის მინისტრს გიორგი ქობულიას, რომელიც ესაუბრა საერთაშორისო საინფორმაციო სააგენტო Bloomberg-ის რეპორტიორს, ელენ ბელდუელს, ვინც არიცნობთ, ბევრიც დაგიკარგავთ და სწორედ ის აცხადებს, ბატონი ქობულია და ვციტირებ, რამდენადაც შესაძლებელია ჩვენ უნდა გავზარდოთ კომპანიების ეფექტურობა და მოვახდინოთ მათი პრივატიზება. ეს განაცხადა ბატონმა გიორგი ქობულიამ Bloomberg-თან საუბრისას და როგორც ის ინტერვიუში აცხადებს, საქართველოს რკინიგზის წილების გარკვეული პროცენტის შენარჩუნებას აპირებს სახელმწიფო. ქობულიას განცხადებითვე აქტივების გაყიდვის შემდეგ მთავრობა 2025 წლისთვის უკვე 7%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება. მოგვიანებით ქართულ მედიასთან აქცენტების შედარებით იცვლება და ესეც სურათს ვიღებთ.
იგივე რესპონდენტისგან, რომ იგეგმება საქართველოს ფოსტის პრივატიზება. ხოლო საქართველოს რკინიგზის და ელექტროსისტემა რეორგანიზაცია ელითო. მოკლედ საქართველოს რკინიგზა, როგორც ერთ-ერთი სახელმწიფო კომპანია, ამასაც ვციტირებ, შედის ეფექტურობის ამაღლების პროგრამაში და მასთან დაკავშირებით იგეგმება რეორგანიზაცია, აგრეთვე ვაპირებთ, რომ უფრო მეტი ჩართულობა იყოს კერძო ოპერატორების მოძრავ შემადგენლობასთან დაკავშირებით. ჩვენ უნდა შემოვიყვანოთ კერძო ოპერატორები, რაც ყველა ქვეყანაში მიღებულია, როგორც საუკეთესო პრაქტიკა, განაცხადა საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა. არჩევნები დასრულდა და იმედია უახლოეს მომავალში მოგვეცემა საშუალება, რომ თავად ბატონ გიორგი ქობულიას ამ და სხვა თემებზე, თუმცა არც გალბატონი ბლუმბერგის მოწვევა სტუდიაში არ იქნება ურიგო, ამიტომ ჩვენს ერთ-ერთ ყველაზე უანგარო მაყურებელს, გალბატონ თათიას, იგივე ჰელენ ბედველს, ველი სტუდიაში, ვინც ბევრი საინტერესო მისი მეგობარის დავახვედრო და ვიბაასოთ აქ ტკბილად, საამურად და საქმიანად. და მოდი საარჩევნო პაუზის შემდეგ ცხადია შედარებით სატელევიზიო პაუზას გულისხმობ, დაუბრუნდეთ ფინანსებზე მსჯელობის აქტიურ ფაზასაც და ნარატივსაც 2018 წლის ოქტომბერში წინა თვესთან სექტემბერთან შედარებით კომერციული ბანკების მიერ ლარში გაცემული სესხების მოცულობა 232 მილიონით არის ჩემო ბატონო გაზრდილი, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები კი 46 მილიონი დოლარით. ბოლო ერთ წელიწადში ლარში გაცემული სესხები 2 მილიარდ 200 მილიონი ლარით არის გაზრდილი, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაზრდილი სესხები 731 მილიონი დოლარით. 1 ნოემბრის მდგომარეობით ორივე ვალუტაში ერთად 26 მილიარდი ლარის სესხია გაცემული ბანკების მიერ და საერთო სესხებში კი უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების წილი 57.9% ფიქსირდება. სხვა ჩვენ ერთი წლის წინ ეს მაჩვენებელი გაცილებით მაღალი, ну გაცილებით რა, 57.9% იყო, 57.4%. ოქტომბერში ბანკების მიერ გაცემული სამოხმარებლო სესხები კი 73 მილიონი ლარით გაიზარდა. გრძელვადიანი სამოხმარებლო სესხები 85 მილიონი ლარით გაიზარდა, ხოლო მოკლევადიანი 12 მილიონი ლარით შემცირდა. კარგი. მე მგონი იმედია და ძალიან არ დაგღალეთ სტატისტიკით. მით უმეტეს საკმაოდ საინტერესო იყო ეს ყველაფერი. მე მგონი დროა უკვე რომ ამოვქოქოთ კიდევ ერთი თემა 2019 წლის მარტი-აპრილის პერიოდში გურიაში ზოტი-ჰესის მშენებლობა დაიწყება, უბრალოდ იგეგმება. ამასობაში კი თურქული კომპანიის წარმოებული 8 მეტრიანი 220 ავტობუსის შემოყვანას თბილისის მერიას ერთ-ერთი კომპანია თავაზობს, ეს კი იმას ნიშნავს, რომ დედაქალაქში შეიძლება კარსანატაკის კომპანიის ავტობუსებიც გაჩნდეს. წლის ბოლომდე კი ბაზარზე, როგორც გითხარით, ალალი გამოჩნდება და დაუმადლებელი ეს ქართული ნატურალური წვენების ახალი ბრენდია. ნახოთ როგორი იქნება ალალი. ალალი პროფესიონალი არის უკვე ამ სტუდიაში, ის ანა ლაპიაშვილია, ანა მოგესალმები დილამშვიდობის. არაჩვეულებრივად მიხარია. იმედია ბევრი საინტერესო ამბავი გვაქვს და ესაც, ხო? რა თქმა უნდა, საინტერესო სიახლეები გულდება ბიზნეს სიახლეების პირველ ბლოკშიც და მოგვიანებით ანუკა ჯოხაძე შემოგვიერთდება თემით, რომელიც უკვე მის ტრადიციად იქცა, რომ ის რაღაცას იწყობს და მე ეტაპობრივად აახლებს ხოლმე და დარწმუნებული ვარ, ჩვენს მაყურებელს გაახსენდება მისი სიუჟეტი, რომელიც დაახლოებით 1 წლის წინ პროლოგის პროლონგაცია არ წაადგება. 1 წლის წინ შევთავაზეთ საქმიანი დილის მაყურებლებს, რამდენიმე წამში ვიწყებთ ბიზნეს სიახლეებს და აუცილებლად დაავადოთ ანუკა ჯოხაძეს. დავით სერგეიკოს განცხადებით უფასო მედიკამენტების პროგრამის გაფართოვება დაგეგმილი მინისტრმა თქვა, რომ 60-მდე დასახელების მედიკამენტი წლის ბოლოსთვის კონკრეტული ჯგუფებისათვის ხელმისაწვდომი იქნება. სექტემბერში უკვე მოხდა გაფართოვება, როცა სოციალურად დაუცველების ჩამონათვალს დაემატა პენსიონერები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. ასევე წლის ბოლომდე მოხდება ამ ჩამონათვალის გაფართოვება, მოსარგებლეების ჯგუფი სავარაუდოდ იგივე დარჩება, თუმცა ძირითადი მიმართულება იქნება დამატებით 23-დან 30-მდე მედიკამენტები და საბოლოო ჯამში 60 დასახელების მედიკამენტი, აღნიშნავს სერგეიკო.
2019 წლის მარტი-აპრილის პერიოდში გურიაში ზოტი ჰესის მშენებლობის დაწყება იგეგმება. BMG-თან ჰესის მშენებელი საინვესტიციო ჯგუფის Georgia Global Utilities ხელმძღვანელი არჩილ გაჩეჩილაძე ამბობს, რომ ზოტი ჰესის დადგმული სიმძლავრე 46 მეგავატია, საინვესტიციო ღირებულება კი 60 მილიონი დოლარი. 1.5 მილიონი ამერიკულ დოლარზე მეტია დახარჯული კვლევებზე. პროექტი უკვე დატენდერებულია და განვითარების დეტალური გეგმაა გაკეთებული. ობიექტი ავსტრიული ტურბინებით იქნება აღჭურვილი, ამბობს გაჩეჩილაძე და აღნიშნავს, რომ მესტია ჭალახეს ობიექტზე ძირითადი სამუშაოები წლის ბოლომდე დასრულდება და მომავალი წლის გაზაფხულზე ის უკვე ოფიციალურად გაიხსნება. მისივე ინფორმაციით ორივე ობიექტზე მთავრობასთან გარანტირებული შესყიდვის შესახებ ხელშეკრულებებია გაფორმებული. თბილისში შესაძლოა კარსან ატაკის მარკის ავტობუსები გამოჩნდეს. თურქული კომპანიის წარმოებული 8 მეტრიანი 220 ავტობუსის შემოყვანა თბილისის მერიას კომპანია გრავიტამ შესთავაზა. ელექტრონულ ტენდერში კომპანიამ 63 მილიონ 260.000 ლარიანი შეთავაზება წარადგინა. ტენდერის ზედა ჭერზე 16 მილიონ 290.000 ზე ნაკლებზე. ამ თანხად გრავიტა 220 ერთეული 8 მეტრიანი დიზელის ძრავზე მომუშავე ევრო 6-ის ემისიის სტანდარტის ავტობუსებს მოიყვანს. თითოეული ავტობუსის ფასი კი 287.567 ლარი იქნება. შეპესე კაფსულოს საწარმო, რომელიც ყავის კაფსულებს და სხვადასხვა სახის ყავის პროდუქტებს დაამატებს, დედაქალაქში წლის ბოლოდან ამოქმედება. BMG-თან კომპანიის დირექტორი თორნი კეჭელიძე აღნიშნავს, რომ სამშენებლო სამუშაოები თითქმის დასრულებულია. გარე ფასადი ამ დროისათვის სრულად არის დასრულებული და საწარმოს შიდა ტერიტორიის მოწყობა და დანადგარებით აღჭურვა მიმდინარეობს ამ დროისათვის. მისივე თქმით, საჭიროა გარკვეული კოსმეტიკური სამუშაოები, რაც დაახლოებით 1 თვეს მოითხოვს. საწარმოო ხაზები გამართულია, იქ 5 ტიპის პროდუქტის წარმოებაა შესაძლებელი, აღნიშნავს ჭელიძე. შეპესე კაფსულო წარმოებას მალე დაიწყებს და თავდაპირველად ჩვენი ინფორმაციით 3 სახის პროდუქტს შესთავაზებს ბაზარს. ეს იქნება ყავის კაფსულები, რომელიც ყავის აპარატისთვის იქნება განკუთვნილი, ეგრეთ წოდებული თურქული ყავა, რომელიც ერთჯერადი პაკეტებით გამოვა და ყავის მარცვლები, რომელიც 250 გრამიანი და 1 კილოგრამიანი შეფუთვით დამზადდება. კომპანია აჭარა ტექსტილე ფოთის საწარმო სრული დატვირთვით 2019 წლის ბოლოდან ამოქმედება. საწარმო ოფიციალურად 2018 წლის თებერვალში გაიხსნა და 700 ადამიანი დაასაქმა. მომდევნო ეტაპი სრულ წარმატებაზე გადასვლა და უკვე 3000 სამუშაო ადგილი შექმნა. ამ პროექტში ჯამში 15 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდება. კომპანიის ფინანსური ანგარიშის მიხედვით აჭარა ტექსტილი თურქული ინვესტიციით 2008 წელს დაფუძნდა და საქმიანობის 10 წელიწადში 80 მილიონი ლარის ინვესტიცია აქვს განხორციელებული. კომპანიის საკუთრებაშია ფოთში, ბაბოყვაცა და ბათუმში მდებარე საწარმოები. კომპანია G2 Building-ი ბათუმში ლერმონტოვის ქუჩაზე მრავალფუნქციურ კომპლექსს ააშენებს. ამისათვის კომპანიას უძრავი ქონება ერთგვარად გადაეცემა, თუმცა პირობის მიხედვით ადგილზე არანაკლებ 2 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს. ამავე პირობის თანახმად კომპანია მის მიერ აშენებულ კომპლექსში ბინები უნდა გადასცეს. ბათუმის ზღვირის კომპანიის კრედიტორებს არანაკლებ 7 გარემონტებული ბინა სახელმწიფოს. კომპანია G2 Building-ი მიიღებს ლერმონტოვის 111-ში მდებარე 1156 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთს და მასზე განთავსებულ შენობას, რომელიც მშენებარეა და ამავე ობიექტის პირველ სართულზე მდებარე მშენებარე კომერციულ ფართობს. ვის ემსახურება მუნიციპალური თავშესაფრები, სწორედ ამ თემაზე მუშაობდა BMG და დაახლოებით 1 წლის წინ დაიწყო ანუკა ჯოხაძემ ამ საკითხის მოკვლევა. მოვისმენთ სხვადასხვა ადამიანების ისტორიებიც, რომელთაც თბილისის მუნიციპალური თავშესაფარი მხოლოდ იმიტომ არ იღებდა, რომ ისინი დედაქალაქში არ იყვნენ რეგისტრირებულები. რა მდგომარეობა 1 წლის შემდეგ ისევ ანუკა მოგვიყვება ამ თემის ირგვლივ განვითარებულ პროცესებს და მოვლენებს. ანუკა, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ანა. სანამ ახალ მონაცემებზე გადავალ, მანამდე მაყურებელს მინდა გავახსენო, რომ სიუჟეტი, რომელზეც შესაუბრებდი ეთერში ზუსტად 1 წლის წინ გავიდა. არიან თუ არა რეგიონები მზად თავშესაფრის მაძიებლები დააკმაყოფილონ. ეს ის კითხვაა, რითაც ჩვენი სიუჟეტი მსრულდებოდა. ამჯერად შევეცადეთ სწორედ ამ კითხვაზე პასუხი გაგვერკვია, რამდენად არიან მზად საქართველოს დიდი ქალაქები უსახლკარო ადამიანების მისაღებად, რადგან თბილისის მუნიციპალური თავშესაფარი ბენეფიციარებს მხოლოდ იმ შემთხვევაში იღებს, თუ ისინი დედაქალაქში არიან რეგისტრირებულები. მიზეზი ნაწილობრივ გასაგებია. მუნიციპალური თავშესაფარი ფინანსდება ადგილობრივი ბიუჯეტიდან და მისივე მოქალაქეებს ხმარდება. რამდენიმე დღის წინ ამ კითხვაზე პასუხის ძიებისას ქალაქ რუსთავს ვესტუმრეთ, სადაც საცხოვრისის მშენებლობა ახლა მიმდინარეობს.
ქალაქ რუსთავს 2019 წლის დასაწყისისთვის 52 ოჯახზე გათვლილი საცხოვრისი ექნება, სადაც უსახლკარო ადამიანები ღამის გათევას შეძლებენ. საცხოვრისის კეთილმოწყობა ამ ეტაპზე მიმდინარეობს. როგორც რუსთავის მერიაში გვეცხადებენ, დროებით საცხოვრისზე მოთხოვნა ძალიან მაღალია. რაც შეეხება მშენებლობის პროცესს, მშენებლობის პროცესში გარკვეულწილად პროექტის გადაკეთება მოხდა შიდა სამუშაოების, რომელიც მიესადაგა იმ სტანდარტებს, რომელიც აუცილებელი იყო ცხოვრების დროს გათვალისწინება მომხდარიყო. აქედან გამომდინარე, ჩვენ ალბათ წლის ბოლოს ვფიქრობ და ვარაუდობ დასრულებას, კეთილმოსაწყობია გარშემო, ეზო ესე ვთქვათ და მე ვფიქრობ 2019 წლის დასაწყისიდან უკვე დაიწყოს ეს პროცესი და დაკმაყოფილდეს ის ოჯახები, რომლებიც იქნებიან ქულათა რეიტინგის იმ მაქსიმუმით, ვისაც ეკუთვნის აქ ცხოვრება. დროებითი საცხოვრისის ბენეფიციარების შერჩევა კი შესაბამისი კრიტერიუმების საფუძველზე მოხდება. როგორც მერიაში ამბობენ, შესაბამისი კომისია შეარჩევს იმ 52 ოჯახს, რომლებიც საცხოვრებელ ოთახს თავისი სამზარეულოთი და სველი წერტილით მიიღებენ. ერთ-ერთი კრიტერიუმი კი თბილისის თავშესაფრის მსგავსად ის არის, რომ ბენეფიციარი ბოლო 15 წლის განმავლობაში რუსთავში აუცილებლად უნდა იყოს რეგისტრირებული. პრიორიტეტი მიენიჭებათ იმ ადამიანებს, ვინც რა თქმა უნდა დარეგისტრირებული არიან სოციალურ მონაცემთა ერთიან ბაზაში, ასევე ვისაც ეს შეიძლება იყოს, უნდა კონდეს რუსთავში რეგისტრაცია არანაკლებ 15 წლისა, შემდეგ შეიძლება იყოს მარჩენალ დაკარგული არასრულწლოვანთა რაოდენობაზე არის დამოკიდებული ოჯახში რამდენი არასრულწლოვანი ყავს შეიძლება ის იყოს სახელმწიფო ზრუნვიდან გასული ადამიანები აქ ხდება ინდივიდუალური შესწავლა და ძალიან კარგია რომ არსებობს შეფასების ქულათა სისტემა და ასევე კოეფიციენტები რომლებიც მათემატიკური სიზუსტით შეიკრიბება და აქ გამორიცხული იქნება ის რომ ვინმე დაიჩაგროს და თქვათ არასამართლიანად მოხდეს ამ საცხოვრისში ქალაქ რუსთავს ამ დრომდე მიუსაფარი ადამიანებისთვის მხოლოდ 12 ბენეფიციარზე გათვლილი თავშესაფარი ჰქონდა, რომელიც შვეიცარიის დაფინანსებით გაკეთდა. ახალი თავშესაფრის მშენებლობაზე კი რუსთავის 2018 წლის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 107,177 ლარია გამოყოფილი, ხოლო საქართველოს რეგიონებში განხორციელებული პროექტების ფონდიდან კი 717,261 ლარი. ახლა კი რაც შეეხება საქართველოს ისეთ ქალაქებს, როგორებიცაა ბათუმი და ქუთაისი. ბათუმის მუნიციპალური თავშესაფარი მხოლოდ 50 ბენეფიციარზეა გათვლილი. როგორც თავშესაფარში ამბობენ, ამ ეტაპზე საცხოვრისი სრულად დატვირთულია. თავშესაფარი იმის მიუხედავად ადამიანი რეგისტრირებულია ბათუმში თუ არა, ყოველ მსურველს კარს მაინც უღებს. ამ შემთხვევაში მთავარია ეს ადამიანი ადგილზე საპატრულო პოლიციის ეკიპაჟმა მიიყვანოს. ქუთაისაც აქვს თავშესაფარი, რომლის მშენებლობაზეც 4,300,000 ლარი დაიხარჯა. საცხოვრისი 92 ოჯახზეა გათვლილი, ამ ეტაპზე კი სულ 2 ოჯახის ადგილია დარჩენილი, რომლის შერჩევაც გარკვეული კრიტერიუმებით ხდება. ქუთაისშიც, რუსთავის და თბილისის მსგავსად ბენეფიციარი აუცილებლად უნდა იყოს ადგილობრივ ქალაქში რეგისტრირებული, რათა თავშესაფარში ადგილი მიიღოს. რეგიონებთან ერთად ასევე მოვიკითხეთ თბილისში, ლილოს დასახლებაში არსებული თავშესაფარიც, რომელიც 240 ბენეფიციარზეა გათვლილი. ამ ეტაპზე კი თავშესაფრის მომსახურებით დაახლოებით 114 ადამიანი სარგებლობს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. არც მეტი არც ნაკლები დედაქალაქის შემოგარენში დღეს თოლჭყებს ელოდებიან, თუმცა ვიდრე თბილისამდე მივდით, მოდით გადავხედოთ რა ხდება მთელი საქართველოს მასშტაბით დღეს ამიტი როგორი გველოდება. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამიტი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან, აღმოსავლეთ საქართველოში შემომავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან შემომავალი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში კი უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე. აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში იქნება წვიმა, ზოგან ნისრი და მაღალმთაში მოთოვს კიდეც. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი, ზოგან ძლიერად და ზემო იმერეთსა და კოლხეთის დაბლობზე კი ძალიან ძლიერი ქარია ნავარაუდები. სოხუმში 18 გრადუსი იქნება, ბათუმში დღის განმავლობაში 20 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში 19 გრადუსი დაფიქსირდება და ქუთაისში 17, ზუგდიდში 18 გრადუსია ნავარაუდები. ოზურგეთში კი 20. ონში დღის განმავლობაში 12 გრადუსი მიაღწევს მხოლოდ ტემპერატურა, გორში 9
გრადუსი იქნება ისევ როგორც ცხინვალში და აი უკვე შედარებით აღმოსავლეთ საქართველოს ნაწილში უკვე წვიმიანი ამინდი გვხვდება, მაგალითად მარნეულში, სადაც 8 გრადუსი იქნება და რუსთავში, სადაც ასევე იწვიმებს და 8 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ახალციხესა და ბორჯომში წვიმა და 14 გრადუსია ნავარაუდები, ბაკურიაში თოვლ-ჭყაპი და 8 გრადუსი, ახალქალაქში თოვლ-ჭყაპი და 7 გრადუსი, სტეფანწმინდაში თოვლი და ნისლი იქნება დღის განმავლობაში და მხოლოდ 1 გრადუსი. თელავშიც იწვიმებს და ნისლიც იქნება დღისით 7 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში დღეს ღრუბლიანი ამინდი გველოდება, იწვიმებს და იქნება ნისლი. დღის მეორე ნახევრიდან კი, როგორც გითხარით, ქალაქის შემოგარენში შესაძლოა იყოს თოვლ-ჭყაპიც და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. მაქსიმალური ტემპერატურა კი თბილისში 8 გრადუსი იქნება. მადლობა ანა, მოდი ვნახოთ საქმიანი დილის ვიდეო ანონსი და შემდგომ უკვე სიდედის სარეკლამო პაუზის შემდეგ განვაგრძობთ ჩვენი საქმიანი დილა. 30 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ ნათია ამირიძე, მიხო მაისურაძე, გიორგი მიშელაძე, მარიამ ადამია და ვახუშტი მენარდე. ვმასპინძლობთ უჩას არალიძეს და გიორგი გიგოლაშვილს. დილა საქმიანია ტელეპიროლზე. ნაციონალურ კოსტუმებში შესრულებული ქართული ცეკვები, ქართული პოლიფონიური მუსიკა და ქალაქური სიმღერები ცოცხალი შესრულებით. ერთ მიუზიკლში და თან საგანგებოდ ინგლისურ ენაზე თავს თითქმის 1 წელია სტუმრებისათვის იყრის. არც ისე დიდი ისტორიის მიუხედავად, პროექტი ტურისტების კულტურული პროგრამის განუყოფელ ნაწილად უკვე იქცა. და ასე, Welcome to Georgia the Musical-ის დახმარებით, სტუმრები საინტერესო ფაქტებს საქართველოზე, ჩვენი კულტურის, ისტორიის, ღვინის და ქართული სუფრის შესახებ სულ სიმღერით ეცნობიან. ვიდრე სტუდიაში ამ არაჩვეულებრივი იდეის ავტორებს და განმახორციელებლებს უმასპინძლებთ, ნინო გურაშვილის სიუჟეტით დავტყმეთ. Julie, this is my grandmother. Come on, Shoma. Come on. დიახ, ეს მიუზიკლია, უпроსწორად მიუზიკლი, როგორც ბიზნესი. მათთვის ვისაც ჯერ არ სმენია, საუბარია საქართველოს საპრეზენტაციო ინგლისურ ენოვან სპექტაკლზე Welcome to Georgia the Musical, რომელმაც დიდი ხანია ქართულ სცენაზე შედგა ფეხი. მიუზიკლის ფორმატით გადმოცემული წარმოდგენა, რომელიც სულ სიმღერით ქართულ ტრადიციებზე, ადათ-წესებზე, ღვინისა და სუფრის კულტურაზე გვიყვება, ახალგაზრდა ცოლ-ქმარს ნათია ამირიძესა და მიხო მაისურაძის ეკუთვნით. პროექტის შემოქმედებით მხარის და კომუნიკაციას ნათია მართავს, მიხოს ფინანსური და ტექნიკური მხარე აფარია. ყველაფერი მით დაიწყო, გვქონდა და ქონოდა საქართველოს ადგილი, სადაც წაიყვანდა ადამიანი უცხოელ სტუმრებს და აჩვენებდა ქართულ ცეკვათა სიმღერას. ესე გაჩნდა იდეა, რომ შეგვიქმნა ესეთი წარმოდგენა, სადაც აჩვენებდით ქართულ ცეკვას, სიმღერას, მოუყვებოდით სამაყო ფაქტებს საქართველოზე, გავაცნობდით კულტურას და ყველა იმ ფაქტს, რითიც რეალურად ძალიან ვამაყობთ ქართველები. თავის საქმეში ორმა პროფესიონალმა ადამიანმა სტაბილურ და კომფორტულ სამსახურზე უარი თქვეს და მთლიანად მიუზიკლში გადაეშვნენ. პროექტის შექმნის მთავარი მამოძრავებელი ძალა ძველი სამსახური და უცხოური ანალოგების გავლენა გახდა. ჯერ რა თქმა უნდა განსაზღვრეთ, შეგვეძლოთ თუ არა ეს ყველაფერი გაგვიკეთებია, როგორც ფინანსურად, ასევე სხვა კუთხით და როცა გადავწყვეტეთ, რომ შესაძლებელი იყო ასეთი რაღაცის გაკეთება და უკავშირდით სწორ ადამიანებს, მე ვფიქრობ, პირველ რიგში ეს არის აჭიკო ზოლოღაშვილი, რეჟისორი ამ წარმოდგენის და ძირითადად დაჭიკო იყო ჩართული რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად შემოქმედებითი ჯგუფის და მსახიობების შერჩევაში და ასე შემდეგ სცენარი პარალელურად იწერებოდა, პარალელურად უკვე დაიწყო რეპეტიციებიც, ანუ ბევრი რაღაც ხდებოდა ძალიან პარალელურად და აქედან გამომდინარე მოესწრო ერთ წელიწადში, რაც მე მგონი საკმაოდ ისეთი მოკლევა და არის ესეთ რაღაცის ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში დიდი გამოცდილება თეატრში არ გქონია. ანუ სცენარის წერის დაწყებიდან ზუსტად ერთ წელიწადში ქონა პრემიერა. ვთვლი რომ საკმაოდ საპასუხისმგებლო საქმეს ვაკეთებ და რაც თავარია ქვეყნისთვის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს, ყველაზე მნიშვნელოვანს თუ არა, რადგანაც ეს სპექტაკლი, ეს მიუზიკლი არის სავიზიტო ბარათი ჩვენი ქვეყნის, ჩვენი კულტურის პროპაგანდისთვის და თუ კი რამე კარგი გაგვაჩნია ამ სპექტაკლის საშუალებით შეგვიძლია ვანახოთ უცხოელ სტუმრებს.
თავიდანვე იცოდა, რომ თუ ფინანსებს არ დაზოგავდნენ და მაყურებელს მაღალი ხარისხის სპექტაკლს შესთავაზებდნენ, წარმატების შანსი ბევრად მეტი იყო, ვიდრე წარუმატებლობის. ასეც მოხდა. წარმატებას არ დაუკვიანია, ასე რომ კეთილი იყოს თქვენი მობრძანება საქართველოში. აისოლასე სიმღერით, გიორგობათვის ამ წვიმიან დილით, Welcome to Georgia the musical TBC-ის დაჯილდოებამდე და ფინალისტობამდე საქმიანი დილის სტუდიაში ამოყვეს დავი, მე მიხარია რომ მასპინძლობ ნათი ამირიძეს და მიხომა ისურაძეს, ისინი Welcome to Georgia the musical-ის დამფუძნებლები, მართველი პარტნიორები არიან. დილამშვიდობები. მოგესალმება. იყო თუ არა მაინც ნათია მთავარი ინსპირაცია, რომ ასეთი კითხვა არის ხოლმე. სტუმრებს არავინ უჩივით და მეთქო გვიმრავლოს ამ ქვეყანაში სტუმრები, სად წავიყვანოთ სტუმრები, როგორ ვაჩვენოთ, თან ყველაფერი ერთად რო გვინდა რომ იყოს თავმოყრილი. მოკლედ, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? მოდი აი ესე დავიწყოთ ჩვენი ინტერვიუ. იქიდან დაიწყო რომ არ არის ეგეთი ადგილი, არ იყო. ხო, უკვე არის. ყავდა დაახშირა სტუმრები, როგორც სამსახურიდან, ისე პირადი მეგობრები და ესეთი ერთადერთი ადგილი წასაყვანი იყო ხოლმე და ეს არის რესტორანი. სადაც არის ცეკვაც, სიმღერაც და რაღაც სუფრასთან ერთად ხდება ამ ყველაფრის პრეზენტაცია, მაგრამ ისე არა როგორც ჩვენ გვინდოდა. არა და ყველა მიცის რომ ძალიან მაგრამ მღერით და ცეკვავთ და ძალიან მაგარი ქვეყანა ვარ და გვინდოდა ეს ყველაფერი გაგვერთიანებინა და ძალიან პრემიალურ ხარისხში გვაჩვენებინა სტუმრებისთვის. აი ესე გაჩნდა ეს იდეა. რა იყო ის რა ვიცი, იყო თუ არა ეგ თქვენ მითხარით? ორთავად. კომფორტის ზონა, საიდანაც გამოხვედით და აქ გადმოინაცვლეთ, ანუ სტაბილური სამსახური, რომელმაც ჩაანაცვლა თქვენი საკუთარი ბიზნესი უკვე, მიხო? ეხლა მოდი ჩავანაცვლოთ. კი, ბევრი წლის მანძილზე, მე 5 წლის ნათია 7-ის მე მგონი მუშაობდით ერთ-ერთ კომპანიაში და ცოტა აუზნობდით თავს, მაგრამ რაღაც მომენტში მე და ნათიასაც მოგვინა რაღაც ჩვენი საერთოს გაკეთება და საკუთარის გაკეთება და მართლა გამომდინარე მე ვერც გადაწყვეტლება რომ მე პირადად ჩემ თავზე ვიტყვი მეორე გადაწყვეტლება რომ დამესრულებია ის ჩემი სამსახური და რაღაც ეს მეცა და ჩემი საკუთარი ის სტაბილურობა ჩაგინაცვლა რაც საერთაშორისო კომპანიებს ახლა ყევებით კი ნუ ცხადია ყევები როცა საკუთარი ბიზნესი ახალი დაწყებული არის მე მაინტერესებს თქვენ სიუჟეტში აღნიშნეთ რომ გუნდი არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი როგორ შეკრიბეთ ეს ადამიანები სცენარი როგორ დამუშავდა ერთი წელი მუშავდებოდა და ერთ წლის თავზე უკვე არსებობდა სპექტაკლი ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვინც ჩართულები იყვნენ ამ ყველაფერში? სცენარის წერა დავიწყეთ ირაკლი კაკობაძესთან და რატი წერაძესთან ერთად არიან სცენარისტები. მერე უკვე დავუკავშირდით ჩიკო სოლოხაშვილს, გურან დაიაშვილს, არის მუსიკისა და დრამის თეატრის რეჟისორები. უკვე შეიკრა, უკვე თქვათ გაპიესდა ჩვენი სცენარი. შეიკრა შემოქმედებითი გუნდი, მსახიობები, ტექნიკური პერსონალი და ესე რაღაცნაირად ბოლოს ჩამოყალიბდა იმ სახით, რა სახითაც მივიღეთ ახლა. დღეს რა ინტენსივობით არის სპექტაკლები შეთავაზებული მაყურებლებისათვის? ეს სპექტაკლები იმართება მუსიკისა და დრამის თეატრში კვირაში ერთხელ ძირითადად სამშაბათობით. სამშაბათი ხო? სამშაბათობით და ეხლა კვირაში ერთხელ შემდეგ სეზონს ვფიქრობთ რომ უკვე დაემატება კიდე ერთი ჩვენება და გვექნება კვირაში შეჭრა. გათვლა იყო უცხოელებზე. ქართველებიც ხშირად არიან ხოლმე ეს ქართველები ხშირად დადიან, კი, განსაკუთრებით ის ქართველები დადიან, ვისაც უცხოელი სტუმრები აქვს ჩამოსული და მასპინძლობენ ამ უცხოელ სტუმრებს, მაგრამ ასევე თვითონაც მოდიან ხოლმე მოკლედ. თუ არა ტურისტულ კომპანიებთან კავშირი ან რა ფორმატით ააწყვეთ, მოდი ბიზნესი პირდაპირ ასე ვთქვათ, გაგჭირდათ თუ არა რომ რაღაცა პროგრამებში ჩაგესვით, თორე თავში აღნიშნე რომ ეს არის ნაწილი პროგრამის, როცა უცხოელ სტუმრებს კიდევ საქართველოს გააცნო. თქვენ როგორ გადაწყვეტ რომ აი ამ ნაწილში ბიზნეს გეგმა გქონდეთ? თავიდან ცოტა რთული იყო, რადგან პროგრამები, ტურისტული პროგრამები დგება ერთი წლით ადრე. და ცოტა იქ პროგრამაში მოხვედრა, თავიდან გაჭირდა, მაგრამ რეალურად რაღაცა ოფიშინალ თავაზობდნენ ტურისტული კომპანიები. პირველი ეტაპი იყო ყველა ტურისტულ კომპანიებთან შეხვედრა, ამ ყველაფრის აღწერა, მოყოლა და დარწმუნება, რომ ძალიან კარგი იყო და ნუ პრემიერები ძალიან დაგვეხმარა, იმიტომ რომ ინფო ჩვენებები ქონა ტურისტული კომპანიებისთვის, სასტუმროებისთვის, თვითონ დარწმუნდნენ, რომ ძალიან კარგი სპექტაკლია და შეუძლიათ ამაყარ შესთავაზონ. მეორე მიმართულება სასტუმროები და უკვე ადგილზე ჩამოსულ ტურისტებს უნდა მივაწვდინოთ ხმა, არა წინასწარ დაგეგმარების შემთხვევაში, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, კაფეები, რესტორნები, ბარები, მუზეუმები
თემები, ძალიან გვეხმარება ტურიზმის ადმინისტრაცია, იმიტომ რომ ჩვენი მასალები განთავსებულია საინფორმაციო ცენტრებში და ასე შემდეგ. თუ გაქვთ სეზონურად მაგალითად ბათუმში გადანაცვლების ეტაპები, ან გეგმაში თუ გაქვთ რომ აი ამ ფორმით, როცა თქვა აჭარა ხდება საქართველოში ტურისტული ცენტრი, გადაინაცვლოთ მთელი დასი და მთელი სპექტაკლი თქვა აჭარისკენ, ან სხვა რაიმე თქვა ღონისძიების პარალელურად, იგივე კახეთში, როდესაც განსაკუთრების შემოდგომაზე არის ტურისტების დიდი კონცენტრაცია, კახეთში შესთავაზოთ. ამ ნაწილში ინფრასტრუქტურა რამდენად გიწყობთ ხელს საქართველოს მასშტაბით და ასეთი გეგმა თუ არსებობს? გეგმა არსებობს, რა თქმა უნდა, 2018-ში ვიყავით ბათუმში ჩასულებ რაღაცები, დავათვალიერეთ იქაური არსებული ინფრასტრუქტურა, მაგრამ მაინც მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ვინაიდან პირველი წელი იყო დაგვესვენა, სხვა რაღაცებზე გვეფიქრა, თბილისი გაგვეძლიერებია, ასე ვთქვათ, როგორც ჩვენი მთავარი ბაზა. და 2019-ში რა თქმა უნდა ვაპირებთ, რომ თბილისის გარდა რომელიმე რეგიონში ფიქრობთ თუ არა დაგჭირდებათ ახალი პროგრამის შეთავაზება მაყურებლებისათვის და ტურისტებისათვის? არა, არ დაგჭირდება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა შეიძლება რაღაც დროთა განმავლობაში მუსიკმა გარკვეული ცვლილებები განიცადოს კორექცია, მაგრამ ვინაიდან აუდიტორია არის ტურისტი, რომელიც მუდმივად იცვლება და არ მეორდება პრაქტიკულად, ვფიქრობთ, რომ ესეთი დაძველებადი პროდუქტი არ გვაქვს და კიდევ ბევრი წელს. ამაში სხვა არ არის ბიზნეს უპირატესობა, ხო? ერთგვარ არის. თავის ერთგვარი უპირატესობა არის, რა თქმა უნდა, კი, იმიტომ რომ ძალიან მაგარი. TBC-მდე როგორ მიხვედით? TBC როგორ მოვიდა? პრინციპში ერთ-ერთი მოტივატორი ის იყო, რომ გვინდა და გავეცნეთ იმ კომპანიებს, ვისაც ხშირად ყავს უცხოელი სტუმრები და ეს არ არიან მარტო ტურისტები. და ნუ ეს ბიზნეს დაჯილდოება ძალიან შეგვიწყავს იმედია ხელს, რომ იმ კომპანიებმაც გაიგო ჩვენი შესახებ, ვისაც ყავს უცხოელი პარტნიორები, ან უცხოელი ბიზნეს ტურისტები, ვისაც საინტერესო იქნება ჩვენ მუსიკალზე უცხოელების მოყვანა. ასევე გვაქვს ხოლმე კორპორატიული ჩვენებები, მაის ტურიზმის ფარგლებში, ეს არის კონფერენციები, ფორუმები და ასე შემდეგ. და ასევე ძალიან კარგი შესაძლებლობაა, რომ საქართველოს წარდგენის ფარგლებში გაკეთდეს რაღაც აქტივობა. ანუ სამშაბათი დღე შეიძლება ითქვას თუ არა, რომ უკვე ნელ-ნელა ან უკვე ჩაჯდა გარკვეული ჯგუფების, იქნება ეს ბიზნესის თუ საჯარო სამსახურის, რა დავარქო, პროტოკოლის ნაწილი, საიმისოთ, რომ სამშაბათ დღეს მოვიდნენ და მართლა ერთი საღამო მშვენივრად გაატარა. კი, გარკვეულწილად გახდა, მაგრამ ეს ჩვენებები რაც ნათია ახსენა, ამას ვაკეთებთ ხოლმე დამატებით დაახლოებით ჩვენებს. შესაძლებელია ეს. და მანდვე ანუ ცალკე სრული პროგრამით ხდება ჩვენება თუ არის რაღაცა? ანუ იგივე არის აბსოლუტურად, რაც სამშაბათს უბრალოდ, როდესაც კომპანიები გუკეთავენ, როდესაც სხვადასხვა კომპანიებს აქვთ რაღაც ფორუმები, საერთაშორისო და ასე შემდეგ, welcome საღამოდ ცალკე კონკრეტულ რესტორანში მანამდე შესაძლებელია რომ იყოს. და ამას ვაკეთებ. ოღონდ ანუ არ იცვლება ლოკაცია. თეატრი არის ამ შემთხვევაში მასპინძელი ნებისმიერი. დამატებთ ამ შემთხვევაში დამატებით აქტივობებს, ეს არის ღვინის დეგუსტაცია, რაც ისედაც გვაქვს ხოლმე. ადგილზე ქართული სუფრა, ნაციონალურ სამოსში ფოტოსესია და ესეთი რაღაცები, რაც შეიძლება ტურისტებს, ანუ უცხოელ სტუმრებს მოეწონოთ და რაღაც გაყვეთ. კარგი, რა არის The Musical-ის არჩევანი თქვენი გამარჯვების შემთხვევაში, რასაც გულით და სულით გისურვებთ, ანუ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გაიმარჯვეთ, TBC Bank-ს თავის ბიზნეს დაჯილდოებაზე აქვს რამდენიმე ვარიანტი. პრიზისა, ჯილდოსი, რომელიც თქვენს შემდგომ საქმიანობაში გამოგადგებათ. არის თუ არა ამაზე უკვე მიხო ნაფიქრი, ნათია თქვენგან? რას ფიქრობთ რა? მარკეტინგულად მე მგონი კარგად ვართ, იმიტომ რომ ჩვენს რაღაც მარკეტინგში დიდი გამოცდილება გვაქვს. მე მგონი ერთ-ერთი პრიზი ეგ არის, ხო? და არის ფინანსური. ალბათ მაგას წავით. ფინანსები. ხო, იმიტომ რომ პროგრამული უზრუნველყოფას. ან პროგრამული უზრუნველყოფა. თავი უნდა გაიმარჯვოთ. მანამდე კი ყველა უნდა დაესწროთ, სხვათა შორის დაესწროთ ზუსტად იმის გამო, რაზეც მიხო მაისურაძე საუბრობდა თავიდანვე, არ არის აუცილებელი ამ წუთას ყავდეთ სტუმარი, მე რომ არ ჩავარდეთ, საწავიყვანო და როგორ წავიყვანოთ, ჯობია რომ ქართველებმა თვითონ დაუთქვეთ იმ არაჩვეულებრივი წარმოდგენით, რომელიც ყოველ სამშაბათს იმართება და შემდგომ უკვე გვეცოდინება, სად მივიყვანოთ სტუმარი, რომელიც ერთიანად შეიგრძნობს ყველანაირ ქართულს. ეს იქნება ქართული პოლიფონია, ქართული სტუმართმასპინძლობა თუ რა ვიცი, ქართული სუფრა. მოკლედ უღრმესი მადლობა და წარმატებები პროექტ Welcome to Georgia The Musical-ის ავტორებს და მართულ პარტნიორებს მიხო მაისურაძეს, ნათია ამირიძეს, მე მათ წარმატებებს უსურვებ და წარმატებები TBC Bank-ის დაჯილდოებაზე. კი, თან ჩემთვისაც დიდი აღმოჩენა იყო და თან ძალიან საინტერესო და მე მინდა ასევე შევუერთდე ამ წარმატებებს და კეთილსურვილებს. თუმცა სანამ რეკლამაზე გავალთ ახლა სტუმრებს გავაცილებთ, კიდევ ერთი სიუჟეტი გვაქვს თქვენთვის შემონახულიყო.
კომპიუტერული თამაშების ინდუსტრიამ ბუნების მაჩვენებლებით უკვე დიდი ხანია გაასწრო ფილმების ინდუსტრიას. ყველაზე მაღალშემოსავლიანი თამაშების ისტორია კი 1995 წლიდან იწყება. რომელი კომპიუტერული თამაში მოხვდა ყველაზე მაღალშემოსავლიანთა რეიტინგში და როგორია მათი ევოლუცია? შეგვიძლია მარიამ ადამიანის სიუჟეტში ვნახოთ. კომპიუტერული თამაშების ინდუსტრიამ ბრუნვის მაჩვენებლით უკვე დიდი ხანია გაასწრო ფილმების ინდუსტრიას. თანამედროვე კომპიუტერულ თამაშებში იქმნება როგორც არსებული სამყაროს ვირტუალური ასლი, ასევე არარსებული ფანტასტიკური სამყაროები, რომლებშიც სხვადასხვა უცნაური არსებები ბინადრობენ. თამაშების გრაფიკაც უკვე დიდი ხანია არ ჩამოუვარდება თანამედროვე კინოინდუსტრიის პროდუქტებს. კომპიუტერული თამაშების ისტორია კი სათავეს 1995 წლიდან იღებს, როდესაც ერთ-ერთი ყველაზე მაღალშემოსავლიანი საბრძოლო შინაარსის თამაში Mortal Kombat გამოვიდა, რომლის დაახლოებით მილიონი ეგზემპლარი გაიყიდა. ბაზარზე წარმატებით პოზიციონირების შედეგად კი მალევე ინდუსტრიით სხვებიც დაინტერესდნენ და ზუსტად ერთ წელიწადში გამოჩნდა რიგით მეორე კომპიუტერული თამაში Super Mario, რომელმაც თამაშების ინდუსტრიაში გაყიდვების რაოდენობით რეკორდი მოხსნა, რადგან 23 მილიონი ასლი გაიყიდა, რის გამოც 2007 წელს გინესის რეკორდების წიგნშიც შევიდა. თამაშის მწარმოებელი კომპანია Nintendo კი არც ამ წარმატებას დასჯერდა და ზუსტად ერთი წლის თავზე გამოჩნდა Marios ახალი სერია Mario Kart, რომელიც პოპულარობით არ ჩამოუვარდა მის წინამორბედს და 9 მილიონზე მეტი გაიყიდა. სათავგადასავლო ჟანრის თამაში The Legend of Zelda ბაზარზე 1998 წელს გამოჩნდა, მწარმოებელი კი არც ამ შემთხვევაში შეცვლილა, ხოლო მოთხოვნა მათ მიერ შექმნილ თამაშებზე წლიდან წლამდე იზრდებოდა. ამიტომაც ყოველ წელს ახალ-ახალი კომპიუტერული თამაშიც იწყებდნენ. მათ შორის 1999-იც, როდესაც მომხმარებლებს Donkey King-ი შესთავაზეს, რომელიც გავრცელდა თითქმის ყველა კონტინენტზე მსოფლიოს მასშტაბით და 5 მილიონზე მეტი ეგზემპლარი გაყიდეს. I'm excited to be playing a Pokemon game on a კიდევ ერთი თამაში, რომელმაც გლობალური მასშტაბით გაითქვა სახელი და ყოველი მეორე ადამიანის გართობის საშუალება იყო პოკემონია, რომელიც პირველად 2000 წელს გამოჩნდა და 5,45,000 თამაში გაყიდა. 2001 წელს კი ბაზარზე გამოჩნდა სპორტული შინაარსის Madden NFL, რომელიც ამერიკული ფეხბურთის სიმულაცია იყო და 13 სერიისგან შედგებოდა, თუმცა ხშირად ხდებოდა თამაშის განახლება, განვითარება და შესაბამისად იზრდებოდა მომხმარებელთა რაოდენობაც, რომლებიც ყოველ წელს ელოდებოდნენ ახალ-ახალი ვერსიების გამოსვლას. რაც შეეხება გაყიდვების რაოდენობას, პირველი გამოშვება 3 მილიონ ეგზემპლარად გაიყიდა. შემდეგი ორი თამაშის ასლის რაოდენობამ კი 5 მილიონს გადააჭარბა. ყველაზე მაღალშემოსავლიანი თამაში ბრიტანულ-ამერიკული Grand Theft Auto-ა, ანუ იგივე ჯეტია, რომელიც ბაზარზე 2002 წელს გამოჩნდა და მისი დაახლოებით 16 მილიონი ასლი გაიყიდა, თუმცა ისტორიული მაქსიმუმი მაინც Wolfie-არმა აჩვენა, როდესაც გამოსვლიდან პირველივე დღეს 4 მილიონ 700,000 თამაში გაიყიდა. ეს იყო ახალი სიტყვა კომპიუტერული თამაშების ინდუსტრიაში, რომელიც დღემდე აგრძელებს მომხმარებლებისათვის სიახლეების შეთავაზებას, ხოლო ბოლო განახლებული სერია 2017 წელს გამოიცა. shit. შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში 9000-მდე სამუშაო ადგილია შექმნილი. პროგრამა ქართული ჩაის ფარგლებში კი 39 პროექტი დაფინანსდა და რეაბილიტირებულია ან რეაბილიტაციის პროცესშია 907 ჰექტარი ფართობი. ამ წლის თითქმის 11 თვეში 641,777 კოლოფი უაქციზო სიგარეტია ამოღებული. ბიზნესი ახლებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში 9000-მდე სამუშაო ადგილი შეიქმნა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მრჩეველის გიორგი გიგოლაშვილის განცხადებით, სწორედ ამ პროგრამის ეფექტიანობასთან დაკავშირებით ასეთი მონაცემები ფიქსირდება. BMG-ის მინისტრის მრჩეველმა განუცხადა, რომ შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამის ფარგლებში გაცემული სესხების მოცულობა $1,7 მილიარდს აღემატება, საიდანაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ბენეფიციარებისათვის გადახდილი პროცენტის თანადაფინანსება 260 მილიონ ლარამდეა. მისივე თქმით, ერთი სამუშაო ადგილის შექმნაზე დახარჯულია დაახლოებით 23,000 ლარი თანხა სახელმწიფო თანადაფინანსების სახით.
ბიუჯეტის ერთმა ლარმა 44 თეთრის ინვესტიცია მოიზიდა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციის პროგრამის ქართული ჩაის ფარგლებში 2016 წლიდან 2018 წლის 31 აგვისტომდე 39 პროექტი დაფინანსდა და რეაბილიტირებულია ან რეაბილიტაციის პროცესშია 907 ჰექტარი ფართობი. სოფლის მეურნეობის სფეროში არსებული სახელმწიფო პროგრამებზე ოპერატიული სტატისტიკური მონაცემები თავად სოფლის მეურნეობის სამინისტრომ დაამუშავა. მათივე ინფორმაციით, საანგარიშო პერიოდში განხორციელებულმა ჯამურმა ინვესტიციამ 2.300.000 ლარი შეადგინა, საიდანაც 1.600.000 სახელმწიფო თანადაფინანსებას წარმოადგენს, ხოლო 690.000 კი ბენეფიციარის თანამონაწილეობა. დასაქმებულთა უბედური შემთხვევის დაზღვევა საშუალოდ 10.000 ლარიანი ლიმიტის შემთხვევაში 10 ლარი აღირება, ამბობს GPI ჰოლდინგის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის მიხედვით 1 იანვრიდან დამსაქმებელი ვალდებული ხდება მძიმე და მავნე საშიშპირებებიან სამუშაოებზე დასაქმებულების უბედური შემთხვევა დააზღვიონ. სავალდებულო დაზღვევის ძალაში შესვლამდე თითქმის 1 თვე რჩება, თუმცა ამ დრომდე არ არის ცნობილი, რა ლიმიტით და რა პირობებით მოხდება კანონის ახსრულება. სადაზღვევო კომპანია GPI ჰოლდინგის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ დღეს ეს ყველაფერი ბუნდოვანია, რასაც თან ახლავს ტენდენცია, როცა კომპანიებმა ძალიან დაბალი მოცვის პოლისების შეძენა დაიწყეს. მისი თქმით, შესაძლებელია გამოყენებული იყოს მსოფლიოში აპრობირებული პრაქტიკა, როცა უბედური შემთხვევის დადგომის შემთხვევაში კომპენსაცია წლიური ხელფასის 3 მაგი ან 5 მაგი ოდენობით განისაზღვრება. რაც შეეხება სადაზღვევო პოლისების ღირებულებას, თინა სტამბოლიშვილი აღნიშნავს, რომ ეს პროდუქტი სიცოცხლის დაზღვევაზე 20 ჯერ იაფია და საშუალოდ 10.000 ლარიანი ლიმიტის შემთხვევაში საუბარია 10 ლარიან ტარიფზე. კომპანიებმა უკვე დაიწყეს არაფრის მომცემი პოლისების შეძენა, ძალიან დაბალლიმიტიანი, რაც სარგებელს არ მოუტანს არც დამსაქმებელს, არც დასაქმებულს. თუ არის საუბარი იმაზე, თუ რა სახის ლიმიტი უნდა არსებობდეს, ალბათ ამეთანხმებით ეს უნდა იყოს, თუ თქვათ არის გარდაცვალების შემთხვევა, რომ ოჯახმა შეძლოს ისეთი კომპენსაციის მიღება, რომელიც მას რაღაცა პერიოდის განმავლობაში შეუსაბუთებს ამ დანაკარგს. ფინანსურად გულისხმობ, რა თქმა უნდა, ეს არის წლიური ხელფასის 3-დან 5 მაგი ოდენობა დაახლოებით და უფრო იზრდება ეს ლიმიტი, როდესაც არის საუბარი შრომის უნარიანობის დაკარგვაზე. რაც შეეხება ტარიფებს, აი დაახლოებით რომ გითხრა, ძალიან საშუალოდ 10.000 ლარიანი ლიმიტი შეიძლება რომ წელიწადში 10 ლარი ღირდეს. აი ესეთ ტარიფებზე საუბარი. სადაზღვევო კომპანიების უნისონის და Global Benefit Georgia შემდეგ ბანკების მიერ სადაზღვევო ბიზნესების ფლობის კანონის დონეზე აკრძალვის ინიციატივას GPI ჰოლდინგის შეუერთდა. კომპანიები კომერციული ბანკების შესახებ კანონში ცვლილების შეტანას ითხოვენ, რათა ბანკებმა ახალი ლიცენზიების აღება ვეღარ შეძლონ, ხოლო მათ კი, ვინც უკვე ფლობს სადაზღვევო კომპანიებს, მიეცეთ გონივრული ვადა, რათა ეს აქტივი გაასხვისონ. სტამბოლიშვილის ინფორმაციით, სადაზღვევო ინდუსტრიის წარმომადგენლებმა უკვე მიმართეს საკანონმდებლო ორგანოს და მიმდინარეობს მუშაობა სხვადასხვა უწყებასთან ამ თემასთან დაკავშირებით. ესაც რაიმე სახით იზღუდება კონკურენცია და რაიმე სახით ეზღუდება საბოლოო მომხმარებელს არჩევანი, იქ რა თქმა უნდა ბაზრის განვითარებაზე ეჭვიშქვეს დგება. მეორე არის თვითონ რისკების განაწილების, ასე ვთქვათ, მომენტი, როდესაც ერთ კომპანიაზეა ჩამოკიდებული ძალიან დიდი პორტფელები, იმიტომ დიდ ბანკებს ძალიან დიდი პორტფელი აქვს, ეს ფინანსურ საიმედოობაზე ნეგატიურად აისახება, ასე რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ცვლილებები არის შესატანი კანონში პირველ რიგში, იმიტომ რომ მომხმარებელს მიეცეს არჩევანი. 2018 წლის იანვრიდან 26 ნოემბრის ჩათვლით უაქციზო თამბაქოს ნაწარმის შეძენა შენახვა გადაზიდვა რეალიზაციის ფაქტებზე ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში გამოძიება სისხლის სამართლის 89 საქმესა, ხოლო სისხლის სამართლებრივი დევნა 70 პირის მიმართ არის დაწყებული. ინფორმაცია BMG ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურიდან გამოითხოვა. მათივე ინფორმაციის მიხედვით ამ წლის თითქმის 11 თვეში 641.777 კოლოფი უაქციზო სიგარეტია ამოღებული. რაც შეეხება ბოლო წლების ტენდენციას, სტატისტიკა აჩვენებს, რომ 2013 წლიდან დღემდე უაქციზო სიგარეტების რაოდენობა რეკორდულად არის გაზრდილი.
სიღნაღში ცენტრალური უბნების ბარათაშვილის, თამარ მეფის, ქეთევან წამებულის, ლოლაშვილის, გორგასლის, 9 აპრილის, აღმაშენებლის და ბეჟანიშვილის ქუჩების რეაბილიტაცია დასრულდა. ინფრასტრუქტურული სამუშაოები სიღნაღის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსდა და მასზე 100,000 ლარია დახარჯული. მერიაში აცხადებენ, რომ პროექტის ფარგლებში ამ ქუჩებზე დაზიანებული ქვაფენილის საფარი განახლდა და ხის ჭიშკრები ახლით შეიცვალა. ასპინძაში ვანის ქვაბებში სატრაპეზოსთვის კედელი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს მიერ გაცემული ნებართვით ამოაშენეს. სამხრეთ კარიბჭესათვის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს მიერ გაგზავნილ წერილში აღნიშნულია, რომ მშენებლობის ნებართვა 2012 წლის აპრილში სააგენტოს ყოფილი გენერალური დირექტორის ნიკოლოზ ვაჩეიშვილის დროს არის გაცემული. კულტურული მემკვიდრეობის უძრავ ძეგლზე სამშენებლო სამუშაოები კი შეპესე არქიტექტმა შეასრულა, მას შემდეგ რაც ვანის ქვაბებში სამშენებლო კომპანიამ სამუშაოები დაასრულა, როგორც იღუმენმა მათე ვაშაყმაძემ აღნიშნა, აქ მეტალოპლასტმასის კაფანჯარაა ჩასმული, თავად ის აღნიშნავს იმასაც, რომ ამისთვის მას ნებართვა არ მიუღია. საბოლოო გადაწყვეტილებას ელოდებოდა საქმიანი დილის მაყურებელი და აუცილებლად უნდა გაცნობოთ, რომ ქუთაისში ტორპედოს სტადიონთან მშვიდობის მოედანზე მშვიდობის ბურთის მონუმენტი უკვე დაიდგა. მშვიდობის ბურთზე მშვიდობა წერია პარიზის მშვიდობის კედლის 49 ენას პლუს ქართულ, აფხაზურ და ოსურ, ჩრდილოკავკასიურ, გაეროს და რიგ საინტერესო ანბანის მქონე ენებზე, რომლებიც განლაგებულია დიდი ფორმატის ქართული მშვიდობას ქვემოთ და ისინი იწყება ებრაული ენის სიტყვა მშვიდობით. მშვიდობის ბურთის მონუმენტისათვის 16,500 ლარია დახარჯული ქუთაისის მერის ბიუჯეტიდან. სვანეთში კოოპერატივების განვითარების პერსპექტივებთან დაკავშირებით რამდენიმე კვირის წინ გამართული ტრენინგების შემდეგ ამ ბიზნესით დაინტერესებულთა რაოდენობა გაიზარდა. ამჯერად საქმიანი დილა ნაკრას ხეობას სტუმრობდა. ადგილობრივი მოსახლეობის გეგმები დავით ჯალაღონიამ და გიორგი დვალმამ სიუჟეტად მოგზადეს. ნოემბრის დღეებში სვანეთის მხარეს სოფელ ნაკრაში სასოფლო-სამეურნეო სავარგულებს ხალხი შემოაკლდა. პირველი სუსტი თოვლი მოდის და გვიან გაზაფხულამდე აქ შედარებით პასიური ყოფა დაისადგურებს. ამ მოცემულობით ეს ხეობა მრავალი წელია ცხოვრობს და 2018 წლის მიწურულს ცვლილებებისთვის იდეა გაჩნდა, რომ ადამიანური რესურსების გაერთიანებამ შესაძლოა აქაურ ეზოკარს წელიწადის ყველა დროს აქტიური სამეწარმეო სახე მისცეს. ერთ-ერთი პირველი, ვისაც საკუთარი პირუტყვის მეზობლებთან ერთად დათვლა, დაბინავება და რძის ნაწარმის ერთი ბრენდის ქვეშ გაყიდვა სურს ზიზი წეწიანიძეა. მარტო მე მყავს ახლა რაცა ეს 12 სული. და იმ ვისაც ჩემთან გამხანაგება უნდა, იმათ თავთავიანთი ყავთ. მაგრამ გვინდა რომ ავიყვანოთ იქამდე და ერთად კოოპერატივი შევქნათ. კოოპერატივს თავისი წესები აქვს, რაც სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების განვითარების აგენტოსგან სოფელში გამართულ ტრენინგებზე უკვე მოისმინა. ახლა კი ფიქრობს, რომ ერთიანი ძალებით სოფელში რძის გადამამუშავებელი საწარმოს ჩამოყალიბება შეიძლება. გარდა ამისა, კოოპერატივების აგენტოსგან ტექნიკური დახმარების იმედი აქვს. TV საპრესები აქ არ არის, რომ გაადვილდეს ჩამოზიდვა, ვეზიდები და ესე წვალებ-წვალები და ეს კოოპერატივი რო იქნება, ტექნიკითაც იქნება წინსვლა ალბათ და გაიოლდება შრომა. იმედი მაქვს, რომ აი ჩვენი ჩანაფიქრი თუ განხორციელდა, სეზონზე 5 ტონა ყველს მაინც გავიტანთ. სოფლის პოტენციალი მხოლოდ მესაქონლეობას არ ფარავს. ამის მაგალითი კი მირზა გვარმიანის მიერ ბუნებრივ პირობებში წამოწყებული თევზის მეურნეობაა. მართალია ამ ამინდში სათევზაო პეიზაჟი ვერ გვაჩვენა, მაგრამ გაიხსენა. ბავშვობაში სწორედ ამ ადგილზე მთის ნაკადულს კალმახი რომ მოჰქონდა, ამიტომ რამდენიმე მეზობელთან ერთად ძველი საქმის კომერციალიზაცია გადაწყვიტა. 2 წლის წინ 3500 სარკისებური კობრის ლიფსიტა შეიძინა და ჯერჯერობით თევზის გამრავლებისა და ტბის გაფართოების მოლოდინშია, რისთვისაც დამატებითი თანხები სჭირდება. ჩავყარე ეს თევზი და რა ვიცი, მეხუთე სეზონია მაგი უკვე რაც არის და ლიფსიტის უკვე გამოჩნდა, შარშან დაიწყო დაყრა ლიფსიტის და წელს უკვე არის რა, ბლომად არის. როგორც ასეთი, მაგრამ ამისთვის მინდა რომ ცოტა გავაფართოვო მაგი, მაგრამ საშუალება არ მაქვს მაგის დრო. დიდი სიამოვნებით გავაკეთებდი ასეთ რაღაცას.
მირზას თევზის მეურნეობა ან სხვა საოჯახო ფერმები ბიზნესად რომ მოგვევლინოს. ადგილობრივი თვითმმართველობა კოოპერატივების მართვის ააგენტოს ურჩევს ხეობის ლანდშაფტის გათვალისწინებით სოფლის მოსახლეობას მაქსიმალურად რეგიონის მახასიათებლებზე მორგებული პროდუქტები შესთავაზოს. მაგალითად, მცირე ზომის სამეურნეო ტექნიკა. ჩვენ გვაქვს ასე რომ ვთქვათ შესაძლებლობა ადგილზე გავაჩინოთ და შემდგომ ბაზარზე გავიტანოთ პირველ რიგში ხარისხიანი და განსაკუთრებული პროდუქტი, ანუ განსაკუთრებული ნიშა დავიკავოთ ბაზარზე, რომელიც იქნება წარმოებული აქ, ამ ბუნებრივ გარემოში. პროდუქტის შექმნას კოოპერატივების განვითარებით დაინტერესებულთა ინფორმირება სჭირდება, რასაც ნაკრასა და ჭუბერის ხეობებში ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან ერთად კომპანია ნესკრახი დრო უზრუნველყოფს. ნოემბრის თვიდან განახდა ნესკრახესის მშენებლობისთვის მოსამზადებელი სამუშაოები სოფლებში ჭუბერსა და ნაკრაში და ამავდროულად აქტიურად დავიწყეთ მუშაობა ჩვენს სოციალურ პროექტებზე. ჩვენ უკვე ჩავატარეთ ტრენინგები ორივე სოფელში, ჭუბერშიც და ნაკრაშიც. ვხედავთ ძალიან მაღალ ჩართულობას მოსახლეობის მხრიდან. ეს არის განაპირობებული იმით, რომ ამ რეგიონში ძალიან დიდი პოტენციალი არსებობს აგროტურიზმის განვითარებისთვის და ამის ერთ-ერთი წინაპირობა იქნება ზუსტად სოფლის მეურნეობის განვითარება, რასაც ჩვენ აქტიურად უწყობთ ხელს. კოოპერატივების შექმნისთვის სოფელში ჯერ მხოლოდ წინაპირობებია, ტურიზმის განვითარება კი ადგილობრივებმა უკვე დაიწყეს. ლელა მიქავა საოჯახო სასტუმროსთვის საკუთარი სახლის გვერდით ახალი შენობის გარემონტებას და სტუმრების მიღებას უკვე მომავალი წლიდან აპირებს. მე თვითონ ტურისტები მინახია ჩვენთან მოსული სახლში, რომლებიც იძახიან, რომ მესტი არაფერი არ არის, რაც აქ არის. სანახაობა თუ გინდა არის აქ სანახაობა. ბევრჯერ შემოგვიყვანია ასე, უფასოდ გამასპინძლებულ ვართ, რომ კაი შთაბეჭდილებით წასულიყო ჩვენი სოფლიდან. დღეს შთაბეჭდილებების მაძიებლებს აგროტურიზმი ნაკრაში ასეთ ატრიბუტებს თავაზობს. სახლი ეზოში, სადაც პირუტყვი ბალახობს. გარშემო მხოლოდ ამ რეგიონისთვის დამახასიათებელი ლანდშაფტი. სვანეთის სხვა ხეობებთან მიმავალი ბილიკები და გზადაგზა. ხეზე შემორჩენილი სეზონური ხილი. სამვარსკვლავი მტვერმა მიწა წყალი ღმერთმაცა. წყალმა თიხა სიტყვა მდედამიწა. რა სჭირდებათ კონკრეტულად სვანეთში კოოპერატივების შექმნის მსურველებს და რა პროექტები ხორციელდება ამ საჭიროებებისა და გამოწვევების საპასუხოდ? ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს ჩვენ სტუმართან. გიორგი მეშელაძე, სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტოს თავმჯდომარეს მასვიზლობთ საქმიანი სტუდიაში. მოგესალმებით, ბატონ გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. სვანეთი განსაკუთრებული საჭიროებით არის ამ შემთხვევაში კოოპერატივებისათვის გამორჩეული. რამე ვთქვათ მახასიათებელი კონკრეტულად სვანეთს შეგვიძლია ცალკე გამოყოთ თუ ისიც ისეთივე საჭიროებების წინაშე დგას როგორც სხვა ვთქვათ რეგიონები. მოგეხსენებათ საქართველოს როგორი რელიეფით გამოირჩევა საკმაოდ ძალიან დიდ ტერიტორია მაღალმთიან რელიეფს რომ მოიცავს შესაბამისად იქ მაცხოვრებლებს არა აქვთ დამოუკიდებლად განვითარების დიდი შესაძლებლობა და ის სწორედ აქედან გამომდინარეა რომ ერთ-ერთი გზა მათი მხარდაჭერის და მათი განვითარებისა არის სწორედ კოოპერატივი და მათ შორის რა თქმა უნდა სვანეთიც ვინაიდან თუნდაც იმ რეგიონში სადაც ჩვენ უკვე უფრო მეტად აქტიურად გვხმიარობთ ეს ჭუბერში და ნაკრაშია საკმაოდ არის იმის პოტენციალი იქ მაცხოვრებელი ადამიანებიდან გამომდინარე რომ მათი რესურსების გაერთიანებით სრულფასოვანი საკმაოდ წარმატებული სასოფლო სამეურნეო კოოპერატივები ჩამოყალიბდა. რელიეფი ახსენეთ და იმ ფონზე, როდესაც ვთქვათ სვანეთში საკმაოდ დაშორებულად ცხოვრობენ ეს ადამიანები, მიუხედავად ვთქვათ რიგი სოფლებისა, სადაც უფრო მეტი მოსახლე არის, ვიდრე ვთქვათ ზოგიერთ შემთხვევაში საერთოდ დატოვებული აქვთ სახლები, როგორი ფორმით შეიძლება კოოპერატივების შექმნა მოხდეს. არც ისე უხმოსახლიანი არის სვანეთი და რამდენად არის შესაძლებელი რომ ვთქვათ იგივე ყველის წარმოებაზე იყოს საუბარი ვთქვათ საკალმახეების მოწყობაზე და შემდეგ დაახლოებით რამდენი ადამიანის მობილიზება შეიძლება იყოს ამა თუ იმ კოოპერატივში რეალურად შესაძლებელი. საერთოდ კანონმდებლობიდან გამომდინარე იმისათვის რომ სასოფლო სამეურნეო კოოპერატივის სტატუსი მიენიჭოს ორგანიზაციას საჭიროა მთაში მინიმუმ 3 ადამიანის გაერთიანება, მაგრამ იმის გათვალისწინებთ რა შესაძლებლობებიც აქვს სწორედ ამ ხეობას ჩვენ ვფიქრობთ რომ მინიმუმ 2 მძლავრი კოოპერატივის ჩამოყალიბებაა შესაძლებელი, ერთი იქნება მეფუტკრეობის მიმართულებით და მეორე რძის გადამამუშავებელი საწარმოს ირგვლივ მათი გაერთიანება
და აი სწორედ ამის პოტენციალი მათი საქონლის რაოდენობიდან, მეწველი საქონლის რაოდენობიდან, მათი ფართობებიდან, რომელსაც საძოვრების გათვალისწინებთ არის შესაძლებელი, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ თვითონ მოსახლეები ერთმანეთისაგან გარკვეულ მანძილზე ცხოვრობენ, მაგრამ არც ისეთ დაშორებულია სიმართლე ითქვას, რომ მათ ურთიერთობა საქმიანობაში ხელი შეეშალოთ, არის შესაძლებლობა, რომ როგორც აღნიშნეს, სრულფასოვანი სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივები ჩამოყალიბდნენ. ანუ ეს ორი მიმართულება, ბატონ გიორგი, შეიძლება ითქვას უფრო რეალისტურად, ვიდრე სხვა მიმართულება. ამ ეტაპზე ჩვენ სააგენტოში განიხილება სწორედ ამ ორი მიმართულებით სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების ჩამოყალიბება ამ ორ ხეობაში, რაც ახლო მომავალში უკვე დაიწყება მის განხორციელება. ეს ორი მიმართულება ისე რამდენად არის გავრცელებული მთლიანად საქართველოს მასშტაბით, ამას იმედო გულისხმობ, რომ სპეციფიკური ნიშა ხო არ შეუძლიათ კიდევ უფრო პროფესიონალურმა. იქნება გამომდინარე თუ ხშირი არ არის აი ეს კულტურები, რა თქმა უნდა, საქართველოში მეფუტკრეობა სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების ფარგლებში საკმაოდ გავრცელებულია. დღეს მდგომარეობით დაახლოებით 233 მეფუტკრეობის სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივია მთელ საქართველოში, მაგრამ ეს ხელს არ უშლის, რომ თქვათ რეგიონებში სხვა თავისი ნიშა დაიკავონ და რეგიონალური თაფლი აწარმოონ და კონკურენტუნარიანები იყვნენ. ამავე დროს მესაქონლეობის კოოპერატივებიც დაახლოებით ამავე რაოდენობისაა, მაგრამ უკვე სახელმწიფო პროგრამებში ჩართული, იმიტომ რომ ჩვენ მიმდინარე წელს მესაქონლეობის მიმართულებით ორი დამოუკიდებელი სახელმწიფო პროგრამა გქონდა, ეს არის ძის გადამამუშავებელი საწარმოებების ერთიანი ძის გადამამუშავებელი საწარმოებების პროგრამა, რომლის ფარგლებშიც ხდებოდა მცირე ყველის საწარმოების შექმნა და სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებში ჩართვა, ასე ვთქვათ, და მეორე მიმართულება იყო ეს არის მაღალმთიანი სათვისაძვრების რაციონალის გამოყენების სახელმწიფო პროგრამა, რომლის ფარგლებშიც სწორედ სახელმწიფოს მხარდაჭერით გადაეცემათ მათ თივის ანუ საქონლის საკვებ ბაზის წარმოსაქმნელად საჭირო აღჭურვილობა, ეს არის ტრაქტორები, თავის სრული მისამელებით, როგორც სათიბი, ფოცხი, პრესი, აი სიუჟეტშიც იყო წერა, ჩვენ არ გვაქვს პრესი, არ გვაქვს ლაფეტი, რომ ჩამოვიტანოთ და ეს სწორედ აი ამ პროგრამის ფარგლებში მათ ექნებათ შესაძლებლობა თუ კრიტერიუმებს დააკმაყოფილებენ, ჩაერთონ და სახელმწიფოს მხრიდან თანადაფინანსების პრინციპით გადაეცეთ. თქვენ ორი კონკრეტული შესაძლო კოოპერატივის პერსპექტივაზე ისაუბრეთ, იმიტომ რომ ადგილზე ხართ დამყოფი, შეხვდით ამ ადამიანებს. აი ამ შეხვედრებიდან გამომდინარე, მათთვის რამდენად არის მისაღები სწორედ ამ კოოპერატივების ფარგლებში მუშაობა და თქვენ რა გჭირდებათ მათთან მუშაობისას, რომ დამატებით მიეწოდოთ ინფორმაცია, თუნდაც იმ რესურსების, თქვათ, არსებობის შემთხვევაში, რაც ახლა ვსაუბრობთ, იგივე ტექნიკის ნაწილში თუ კი ექნება, თქვათ, ხელმისაწვდომობა უკვე ასეთი მასშტაბის, თქვათ, ტექნიკურ აღჭურვილობაზე. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გქონდა შეხვედრები რამდენიმე ადგილობრივ მოსახლეობასთან, ტრეინინგიც ჩაუტარდა, საკმაოდ დაინტერესებულებიც იყვნენ და ასე ვთქვათ, ბევრი ადამიანი იყო ჩართული. ფიქრობ, რომ კიდევ დამატებით დაჭირდება გარკვეული ტექნიკური დახმარება მათი კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით, რათა სრულად გაიაზრონ, რას ნიშნავს სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი და ნაკლებობით არის გამოწვეული თუ იცით რა არის, მიუხედავად იმისა, რომ კოოპერატივი ძალიან კარგი, ეფექტური ორგანიზაციული ფორმა, ორგანიზაციული სამართლებრივი ფორმა, შიდა საწარმო ურთიერთობები, თქვათ, არ არის ისეთი ოლი, როგორც ერთი კაცის შეპესე მაგალითად. სადაც გადაწყვეტილებას ერთი ადამიანი იღებს, სრულად თვითონ განკარგავს და ასე შემდგომ. თუნდაც იმას, რომ 51% თუ ერთ ადამიანს აქვს შეპესაში, 100 კაციც რო იყოს, დანარჩენი 49%-ის მფლობელი მოგეხსენებათ გადაწყვეტილებას ის იღებს. კოოპერატივში ცოტა სხვაგვარად არის, აქ ერთი წევრი, ერთი ხმა, მიუხედავად მათი ეკონომიკური მონაწილეობისა და ის სწორედ ասეთი გარკვეული ნიუანსები იწვევს დამატებით ცოდნის აუცილებლობას და საჭირო დემოკრატიის მიმართულებით არის საკმაოდ დემოკრატიული ფორმა სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი, თვითონ კოოპერატიული ფორმა, ცოტა რთულია, მაგრამ ასე ვთქვათ, ამ სირთულეების გადალახვის შედეგად იმდენად ეფექტური იქნება, რომ ღირს შრომისა და ენერგიის დახარჯვა ამ მიმართულებით. ნაკრას ხეობის გარდა სიახლეები სააგენტოს მიმართულებით რა შეგვიძლია დღევანდელი დილის მდგომარეობით თქვათ? ამ წლის ბოლოს სრულდება. შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ წლევანდელი წელი საკმაოდ წარმატებული არის ჩვენ საქმიანობაში, რამე თუ მევენახეობის პროგრამაში წერს 10 ახალი საწარმო ექნება უკვე
ღვინის გადამამუშავებელი, 5 უკვე ჩაშვებულია და რთველიც მიიღო წერს და 5 ეხლა დაემატება წლის ბოლომდე უკვე დაასრულებს მისაღჭურვას და დაიწყებს მომავალ წელს რძის საწარმოების მიმართულებით. აქაც 10 ახალი საწარმო შეემატება კოოპერაციულ საწარმოებს. ამას გარდა აღსანიშნავია, რომ მაღალმთიანი სათვისაცხოვრების სახელმწიფო პროგრამაში ჩართული 10 პროექტი, მაგრამ ამ პროგრამის ფარგლებში ასევე 4 საწარმო უნდა აშენდეს. წელს დასრულდება შუაფხოში ყველის გადამამუშავებელი საწარმო, ჩვენ ადრეც გქონდა საუბარი, რომ იქ იქნება პირველი სამრეწველო წარმოება დამალხაჭოსი, ასე ვთქვათ, წელსვე უკვე დაიწყება მშენებლობა წალკის მუნიციპალიტეტში და დმანისის მუნიციპალიტეტში, უკვე ტენდერები გამოცხადებული ამ მშენებლობაზე და იმედი მაქვს, რომ წარმატებულად დასრულდება, ისე რომ ამ სამი ძირითადი მიმართულებით საკმაოდ დიდი წინგადადგმული ნაბიჯი გვაქვს, გარდა ამისა ტექნიკური დახმარების, ასევე მეფუტკრეობის მიმართულებით გარკვეული სახელმწიფო პროგრამა განხორციელდა, რომლის ფარგლებშიც მისაბელებს გადავცემთ და ასე შემდგომ. მადლობა დიდი. მადლობა გიორგი მიშელაძეს, სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელს, მის თავმჯდომარეს მობრძანებისთვის. ერთი თემა გვაქვს კიდე, ბიზნესმენები თავიანთი საქმიანობის დაწყებამდე ფიქრობენ ესა თუ ის სახელმწიფო რა შესაძლებლობებს თავაზობს მათ. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში საქმიანი ადამიანებისთვის განვითარების რა შესაძლებლობებია შექმნილი და რომელი ქვეყნები გამოირჩევიან მიმზიდველი ბიზნეს გარემოთი. ასეთი ქვეყნების შესახებ ინფორმაციას თავი მოუყარა ანუკა ჯოხაძემ, მოდი მისი კიდევ ერთი სიუჟეტი ვნახოთ. ისრაელი სამხრეთ-დასავლეთ აზიაში ეკონომიკურად ერთ-ერთი განვითარებული ქვეყანაა, რაც პირდაპირ უკავშირდება სამრეწველო საქმიანობას. ეს სახელმწიფო ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ მეორეა, ახლად ჩამოყალიბებული ადგილობრივი კომპანიების სიმრავლით. 2018 წლის მონაცემებით ისრაელი ახლო აღმოსავლეთის ერთადერთი სახელმწიფოა, რომელიც წარმოდგენილია ნასდაკის ჩამონათვალში. რეიტინგში ისრაელის შემდეგ მეოთხე პოზიცია შვედეთმა დაიკავა, სადაც 50-მდე გლობალურ კომპანიას შეხვდებით. ისეთებს როგორებიცაა Oriflame, Volvo Trucks, Ericsson და H&M. შვედეთში განვითარებულია მანქანების ნაწილების წარმოებაც. ადგილობრივი ბიზნესები კი კონცენტრირებული ინოვაციებზე არიან. მაღალგანვითარებული და მოდერნიზებული ინფრასტრუქტურა აქვთ, რასაც კვალიფიციური თანამშრომლები ემატება, რომლებმაც რა თქმა უნდა ინგლისური ენაც იციან. ჰოლანდიაში მთლიანი შიდა პროდუქტის 73% მომსახურებაზე, დაახლოებით 25% მშენებლობაზე, ხოლო სოფლის მეურნეობაზე 2.5% მოდის. სახელმწიფო ყველაზე დიდ ყურადღებას სატრანსპორტო, საკომუნიკაციო, საკრედიტო და ფინანსურ სერვისებს უთმობს. ისინი ასევე განათლების, საერთაშორისო ტურიზმის და ბიზნეს მომსახურების სფეროების განვითარებაზეც მუშაობენ. მეორე ადგილზე მსოფლიოში ერთ-ერთი მსხვილი ექსპორტ-იმპორტიორი ქვეყანა გერმანია მოხვდა. სახელმწიფო აქტიურად მუშაობს სოციალური და ჯანდაცვის სისტემების განვითარებაზე. ამასთან მნიშვნელოვანი ყურადღება ეთმობა გარემოს დაცვასა და უმაღლეს განათლებას, რომელიც ქვეყანაში მოგეხსენებათ, რომ უფასოა. რეიტინგში პირველ ადგილზე ამერიკის შეერთებული შტატები მოხვდა. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის მოსახლეობა მთლიანი მსოფლიოს მხოლოდ 4.3% შეადგენს, ამერიკელები სამყაროს სიმდიდრის დაახლოებით 40%-ს ფლობენ. ქვეყანა თავისი ეკონომიკური და სოციალური მაჩვენებლებით მოწინავე ადგილს ინარჩუნებს. წარმოების სექტორის მოცულობით კი მსოფლიოში მეორეა. ამ ქვეყნებთან ერთად რეიტინგში დანია, დიდი ბრიტანეთი, ფინეთი, ნორვეგია და ირლანდიაცაა. ეს სახელმწიფოები ერთდროულად ინოვაციურობას, დინამიურობასა და სტაბილურობას გვთავაზობენ, რაც ბიზნესს ყოველთვის სჭირდება. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პრეზიდენტის მიერ ფიცის დადების მომენტიდან ძალაში კონსტიტუციის ახალი რედაქცია შედის, რის გამოც სახელმწიფოს მეთაურის არჩევნები და მისი შედეგები წელს გამორჩეულია. ამას რამდენიმე კონკრეტული დებულება განაპირობებს. პირველი ის არის, რომ ქვეყნის პირველი პირი მოქალაქეებმა ბოლოჯერ აირჩიეს პირდაპირ წესით, მეორე არჩევნებში გამარჯვებული სალომე ზურაბიშვილი თანამდებობას ერთჯერადად არა 5 წლით, არამედ უკვე ამ შემთხვევაში 6 წლით დაიკავებს და მესამე ის ფიცის დადების დროს ბოლოჯერ წარმოთქვამს საპროგრამო სიტყვას. ამერიდან საინაუგურაციო გამოსვლას ხალხისადმი მიმართვა ერქმევა. უფრო დეტალურად და ჩაშლილად პრეზიდენტის ძალაუფლებისა და უფლება-მოვალეობების შესახებ მარიამ ადამიანს სტუმართან ერთად ისაუბრებს რამდენიმე წუთში მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, თუმცა ვიდრე სტუმართან ერთად განვიხილავ საკითხს, მანამდე გეტყვით, რომ ახალ რეალობაში პრეზიდენტს აღარ ექნება პოლიტიკური პარტიის წევრობის უფლება. მისი სტატუსი კონსტიტუციის მიხედვით სამი ტიტულისაგან შედგება. ესენი არის ქვეყნის ერთიანობისა და ეროვნული დამოუკიდებლობის გარანტი, მეორე ის იქნება თავდაცვის ძალების უმაღლესი მთავარსარდალი და მესამე საგარეო ურთიერთობებში წარმომადგენელი. პრეზიდენტს უცვლელად უნარჩუნდება კონსტიტუციური შეთანხმების დადების, კანონის ხელმოწერისა და გამოქვეყნების, შესაბამისი მიმართვის არსებობის შემთხვევაში რეფერენდუმის დანიშვნის საკითხის გადაწყვეტის, პარლამენტის სხდომისა და სესიის მოწვევის, ვეტოს, მსჯავრდებულთა შეწყალების, პარლამენტისა და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების არჩევნების დანიშვნისა და მთავრობის ფორმირების უნარის არ მქონე პარლამენტის დათხოვნის ფორმალური უფლება-მოვალეობები. რაც შეეხება ცვლილებებს, უნდობლობის პროცესის ჩავარდნის შემთხვევაში უფლება-მოვალე პრეზიდენტი იყო, რომ დაეთხოვა პარლამენტი. ახალ კონსტიტუციურ რეალობაში ასეთ შემთხვევაში უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო აღარ დაითხოვება, ასევე უქმდება მეთაურის პრეროგატივა, რომ ამავე პროცესში ვეტო დაადოს პარლამენტის მიერ მისთვის წარდგენილ ახალი პრემიერის კანდიდატურას. გეთანხმები ასევე ანამცირდება პრეზიდენტის როლი მთავრობისათვის ნდობის გამოცხადების პროცედურაშიც. პრეზიდენტის არჩევნების თარიღის დანიშვნა კი ამიერიდან არა თავად მისი, არამედ პარლამენტის უფლება-მოვალეობა ხდება, ხოლო აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნების დღე თავად კონსტიტუციამ გაითვალისწინა, ამიტომ პრეზიდენტი მას მხოლოდ იმ შემთხვევაში ნიშნავს, თუ არჩევნები რიგ გარეშეა, ან თუ საომარ ან საგანგებო მდგომარეობას დაემთხოვა და ამ შემთხვევაშიც პრემიერის თანახელმოწერა სჭირდება. ქვეყნის პირველ პირს უნარჩუნდება მოქალაქეობის საკითხის კანონის ფარგლებში გადაწყვეტის უფლება-მოვალეობა, თუმცა თავშესაფრის მინიჭების კომპეტენცია მას აღარ ექნება. აუცილებლად უნდა დავამატოთ მარიამ ისიც, რომ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი, ანუ სახელმწიფოს მეთაურს უნარჩუნდება უმაღლესი სამხედრო და დიპლომატიური რანგის სპეციალური და საპატიო წოდებების სახელმწიფო ჯილდოების მინიჭების უფლება-მოვალეობა. გარდა ამისა კი აქამდე პრეზიდენტს უფლება ჰქონდა ნებისმიერ დროს მიემართა პარლამენტისთვის, თუმცა ამიერიდან ეს უფლება-მოვალეობა მხოლოდ ხალხის მიმართ უნარჩუნდება. სამაგიეროდ ის კვლავ ვალდებულია წელიწადში ერთხელ პარლამენტის წინაშე წარსდგეს მოხსენებით ქვეყნის მდგომარეობის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე. უფრო დეტალურად პრეზიდენტის ძალაუფლების შესახებ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ კონსტიტუციონალისტი ვახუშტი მენაბდია ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობის, მადლობა თქვენი დროისთვის. ახლა ეტაპობრივად რომ გავყვეთ რა იქნება პრეზიდენტის როგორც ქვეყნის მთავარსარდლის უფლება-მოვალეობები და რას გულისხმობს კონსტიტუციის დღევანდელი მდგომარეობით. თქვენ ჩვენი რო წარადგინეთ ეს საკითხები და მაყურებლისთვის ძალიან გასაგებად გრაფიკები და ასე შემდეგ. ამიტომ მე შევეცდები უფრო ანალიტიკურად შევხედო ამ ამბავს, ვიდრე ჩამონათ რო არის თვალსაზრისით, რა თქვენ ისედაც ჩვენებად გააკეთეთ. პირველ რიგში ბევრს გონია, რომ რაღაცა ახალ რეალობაში შევდივართ პრეზიდენტის უფლება-მოვალეობის თვალსაზრისით. ცხადია, თქვენს ახსენეთ, რომ გარკვეული ცვლილებები შეეხო პრეზიდენტის კომპეტენციებს და ისიც ცხადია, რომ კონსტიტუციაში თუნდაც მცირედი ჩასწორებაც კი ძალიან დიდ გავლენას ახდენს ინსტიტუციურ პოლიტიკური ინსტიტუტების ცხოვრებაზე, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ცვლილებები არ არის იმდენად დიდი ცვლილებები, იმდენად მასშტაბური ცვლილებები, რომ ამას სისტემური გადასხვაფერება გამოიწვიოს პოლიტიკური ცხოვრების და ინსტიტუციური წესრიგის. პრეზიდენტი ჩვენ დაახლოებით გვეყოლება ისეთივე პრეზიდენტი, როგორიც დღეს გვყავს.
და მისი როლი ყოველდღიურ პოლიტიკურ ცხოვრებაზე იქნება მინიმალური. მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში, მხოლოდ ცალკეულ ვითარებებში ექნება პრეზიდენტს შესაძლებლობა. რაც შეეხება საგარეო ურთიერთობებს, რას გულისხმობს მისი უფლება-მოსილობები? რა იყო და რა შეიცვალა თუ არის რაიმე საგარეო ურთიერთობების თვალსაზრისით პრინციპში ასევე არ აქვს ჩვენ დრამატული ცვლილებები, მაგალითად ისეთი როგორიც გვაქვს სამხედრო სფეროში, თუმცა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტით შემცირდა პრეზიდენტის ძალაუფლება ამ მიმართულებით, კერძოდ რამდენიმე ტიპის ხელშეკრულებაზე, რომელსაც ქვეყანა შეიძლება მიუერთდეს და რომელიც შეიძლება ეხებოდეს მაგალითად სამხედრო კავშირებში გაერთიანებას, მაგალითად საზღვრების ცვლილებას. ხო, დღეს მოქმედი კონსტიტუციით ამ საერთაშორისო ხელშეკრულებაზე შეთანხმებას აუცილებლად პრეზიდენტი აწერდა ხელს და აუცილებლად პრეზიდენტი წარადგენდა სარატიფიკაციოდ მთავრობის მონაწილეობით საკანონმდებლო ორგანოში. თუმცა ახალი კონსტიტუციიდან ეს ჩანაწერი, ახალი კონსტიტუციური წესრიგის შესაბამისად ეს ჩანაწერი აღარ გვაქვს. ახალ კონსტიტუციურ რეალობაში პრეზიდენტი ასე სავალდებულოდ ამ პროცესში აღარ იქნება ჩართული და მხოლოდ მთავრობა და პარლამენტი გადაწყვეტენ ამ საკითხს თუ რაიმე გამონაკლისი არ მოხდა, რაიმე სპეციფიური შემთხვევა არ მოხდა. ანუ აი ამ თვალსაზრისით მაგალითად საგარეო ურთიერთობებში პრეზიდენტის უფლება-მოსილებები შემცირდა. ანუ პრეზიდენტს საგარეო ურთიერთობებში სჭირდება მთავრობის თანხმობა. კი, პრეზიდენტს სჭირდება მთავრობის თანხმობა, იქნება ეს წარმოდგენა, იქნება ეს თქვათ ელჩების დანიშვნა თუ სხვადასხვა, მაგრამ კვლავ სადისკუსიოდ რჩება საკითხი, რომელმაც რამდენიმე წლის წინ თქვენ გახსოვთ მნიშვნელოვანი დისკუსია გამოიწვია ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში. მე ვსაუბრობ ორ შემთხვევაზე, ერთი როდესაც ასოცირების ხელშეკრულებაზე ვერ შეთანხმდა პრემიერი და პრეზიდენტი, ვის უნდა მოეწერა ხელი და მეორე ეს არის გაეროს სამიტზე, გაეროს ასამბლეაზე უბრალოდ ქვეყნის წარმოდგენა. ეს საკითხი კვლავ ბუნდოვანია მოქმედ ახალი კონსტიტუციური დებულებებით, ხო ისე როგორც მოქმედით. მე მაინც მგონია, რომ ამ შემთხვევაში თანხმობა, რომელიც მოეთხოვება პრეზიდენტს ქვეყნის წარმოსადგენად საერთაშორისო ურთიერთობებში, მიემართება შინაარსს, მიემართება იმას, რაზე უნდა ილაპარაკოს მან და პრეზიდენტს დამოუკიდებლად არც ერთი სიტყვის თქმის უფლება არ აქვს. მე გულისხმობ მთავრობასთან შეუთანხმებას არც ერთი სიტყვის თქმის უფლება არ აქვს ამ მოლაპარაკებებზე, თუმცა მგონია, რომ თუ შეთანხმება მიიღწა შინაარსზე, ამის შემდეგ უკვე ვინ წარადგენს ქვეყანას ფიზიკურად, ვინ მიიღებს მონაწილეობას ამ აქტში, უკვე პრეზიდენტის პრეროგატივა. ანუ სხვაგვარად რო ვთქვათ, შინაარსობრივ საკითხებზე საერთაშორისო ურთიერთობებში ლიდერის ფუნქცია, პრეროგატივა აქვს მთავრობას, ხოლო რაც შეეხება უკვე უშუალოდ ფიზიკურად წარდგენას, ამ შემთხვევაში პრიორიტეტი აქვს პრეზიდენტს. ალბათ თანხმდებით და თქვენ დამეთანხმებით, რომ უფლება-მოსილებები ასე თუ ისე შეუმცირდა პრეზიდენტს და იქ სადაც ყველაზე ფართო ქონდა საგარეო ურთიერთობებს გულისხმობ, ისიც მთავრობის თანხმობას საჭიროებს. ამიტომ დაკითხოთ, რა არის მთავარი ინსტრუმენტი პრეზიდენტის, მხოლოდ ვეტო? მე მომეცით არ დაგეთანხმოთ, რომ მთავარი ძალაუფლება საგარეო ურთიერთობებში ქონდა, რა თქმა უნდა, ინტერპრეტაციის საკითხია, მაგრამ მე მაინც გონია, რომ მისი მთავარი ძალაუფლება ეს იყო არა თავად მისი ძალაუფლება, ანუ არა თავადის კომპეტენციები, რომლითაც მას შეეძლო ემოქმედა. არამედ მისი მთავარი ძალაუფლება იყო საკადრო უფლება-მოსილებები, მას და არის, მას შეეძლო და მას შეუძლია დღესაც თანამდებობაზე დანიშნოს ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტების ხელმძღვანელები ან ინსტიტუტების წევრები, ხო? მაგალითად, როგორც არის საკონსტიტუციო სასამართლოს 3 წევრი,
როგორც არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი, როგორც არიან ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრები, მარეგულირებელი კომისიის წევრები, ეს არის ის ინსტიტუტები, რომლებიც მნიშვნელოვანწილად განსაზღვრავენ და აბალანსებენ აღმასრულებელი ხელისუფლების ძალაუფლებას. შეიძლება თავად პრეზიდენტს არ გააჩნდა ეს უფლებამოსილება და არ გააჩნიათ, რომლითაც ის მოახერხებდა ძალუმად შეეკავებია უმრავლესობის ნება, მაგრამ ეს უფლებამოსილებები გააჩნდა იმ პირებს, ვისაც ის ნიშნავდა. სწორედ ამიტომ მგონია, რომ პრეზიდენტი ძალაუფლებას თავად კი არ ახორციელებს, არამედ პრეზიდენტი ახორციელებს ძალაუფლებას სხვისი მეშვეობით, სხვა თანამდებობის პირების მეშვეობით. მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება, რაც ჩვენ აქ გვაქვს, სწორედ ამ კომპეტენციებში, ეს არის უზენაესი სასამართლო მოსამართლეების დანიშვნა, უბრალოდ წარდგენა პარლამენტისადმი, სამწუხაროდ პრეზიდენტს ეს კომპეტენცია დღეს აღარ აქვს და ის გადაეცა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, ამიერიდან იუსტიციის უმაღლესი საბჭო წარუდგენს პარლამენტს უზენაეს სასამართლოს მოსამართლეებს. ამას ხო ძალიან დიდი დისკუსია იყო საკონსტიტუციო კომისიაში, როდესაც მუშაობდით. ეს ცვლილება ნაწილობრივ ეხმიანება ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს, რომლებიც თავის დროზე ამბობდნენ, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს უნდა ჩართულიყო ამ პროცესში, თუმცა ჩვენ მაშინ მქონდა შეთავაზება ხელისუფლების მიმართ, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო ჩაგვესვა, მაგრამ პრეზიდენტი არ გამოგვერიცხა, ხო? ესე იგი, ის რომ დღეს ორწვეროვანია დანიშნა პრეზიდენტს პლუს პარლამენტი, ეს არ გამორიცხავდა იმას, რომ ისევ არ გამორიცხავდა იმას, რომ სამწვეროვან დანიშნაზე გადავსულიყავით პრეზიდენტს პლუს იუსტიციის უმაღლესი საბჭო პლუს პარლამენტი. თუმცა ეს პოზიცია სამწუხაროდ ვერ გავიდა საკონსტიტუციო კომისიაში, ვერ გავიტანეთ და გვაქვს ესეთი შედეგი, რაც გვაქვს და პრეზიდენტი ჩანაცვლდა. მაშინ შეიძლება და არ ჩანაცვლებულიყო და უბრალოდ დამატება. თქვენი შეფასება მაინტერესებს, რამდენად ქმედითი იქნება ახალი პრეზიდენტი და როგორ აფასებთ უკვე დღევანდელ პრეზიდენტს? ძალიან რთულია წინასწარ ამის თქმა, მე არ მინდა ეხა პოლიტიკურ მარჩიელობაში შევიდე, გვაჩვენებს მომავალი, ალბათ ერთი წლის თავზე ჩვენ უკვე შეგვეძლება გარკვეული დასკვნების გაკეთება. ეს ერთი, მაგრამ მე ვიტყვი, რას ვისურვებდი, როგორი პრეზიდენტი იქნებოდა ისეთი ქვეყნის პირველი პირი, როგორც ეს კონსტიტუციის ლოგიკიდან გამომდინარეობს. მე კიდევ ერთხელ ამოვალ იმ თეზისიდან, რომ პრეზიდენტი კონსტიტუციის მიხედვით არ არის ის პირი, რომელიც ყოველდღიურ პოლიტიკაში მონაწილეობს და ყოველდღიურ პოლიტიკაზე ახდენს გავლენას. ამიტომ ჩემი აზრით ქვეყნის პირველმა პირმა ეს არ უნდა ეცადოს. მან არ უნდა მოინდომოს, რომ იყოს მუდმივად აქტუალური. იმიტომ რომ პრეზიდენტის ფუნქცია სწორედ ის არის, რომ გამოჩნდეს, ჩანდეს არა ყოველთვის, არამედ მაშინ, როცა ის საჭიროა. ნებისმიერი მცდელობა პრეზიდენტის მხრიდან, რომ საკუთარი თავის აქტუალიზება გააკეთოს, ხო, იყოს აქტუალური პოლიტიკურ პროცესებში, საბოლოო ჯამში ერთი მხრივ მოიტანს მისი ავტორიტეტის შემცირებას, ხოლო მეორე მხრივ ის ყოველთვის დამარცხდება და განწირულია მარცხისთვის უმრავლესობასთან დაპირისპირებაში თუ ეს მან მოინდომა, ხო? იმიტომ რომ მისი ძალაუფლება, მისი ბერკეტები გაცილებით უფრო შეზღუდულია ვიდრე უმრავლესობის ბერკეტები. ამიტომ მე მარტივად ვთქვი იმის თქმა მინდა, რომ პრეზიდენტი არ უნდა გამოჩნდეს არამკითხე მოამბე. მაგრამ ეს ცხადია არ ნიშნავს იმას, რომ პრეზიდენტი უნისონში უნდა იყოს უმრავლესობასთან პირიქით. სასურველია, რომ მან ის დისტანცირდეს უმრავლესობიდან, შექმნა საკუთარი პოლიტიკური ხედვა და როდესაც ამისი აუცილებლობა გაჩნდება, როდესაც ინსტიტუციური წესრიგი მოითხოვს მის ჩარევას და არა როდესაც საკუთარი ამბიციები მოსთხოვს ამას, არამედ როდესაც კონსტიტუციური წესრიგი მოითხოვს მის პოლიტიკურ ინტერვენციას, სწორედ მაშინ უნდა გამოჩნდეს და მაშინ უნდა
ითამაშოს ის როლი, რომელიც მას ქვეყნის უზენაესი კანონით აქვს განსაზღვრული. მადლობა, ვახუშტი საინტერესო საუბრისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ კონსტიტუციონალისტი ვახუშტი მენაბდი იყო ჩვენთან ერთად და საუბრობდით პრეზიდენტის ძალაუფლებაზე, რომელიც იყო კონსტიტუციით გაწერილი და რაც ცვლილებები შევიდა უკვე ამჯერად. მადლობა მარიამს და ვახუშტი მენაბდეს თემის მიმოხილვისათვის დარწმუნებული ვარ, საქმიანი მაყურებლისათვის კიდევ ბევრჯერ იქნება ეს საკითხი ყურადღების ცენტრში. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გულდება წინ და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. დაახლოებით ორ კვირაში ამ დრომდე ოფიციალურად არსებული ინფორმაციით 600,000-ზე მეტი მოქალაქისათვის ვადაგადაცილებული საბანკო დავალიანების განულება უნდა დაიწყოს. საუბარია იმ პირებზე, რომელთა სესხის ძირი თანხაც 2,000 ლარს არ აღემატება. პირველადი განცხადებების მიხედვით, 1,5 ლარის ჯამური ღირებულების უიმედო სესხები უნდა დაიფაროს და ამას ფონდი ქართულ აფინანსებს. თუმცა, ჯერ სრული ინფორმაცია იმაზე, თუ ვისგან გამოისყიდა ეგრეთ წოდებული პრობლემური სესხების პორტფელი ფონდმა არ გვაქვს. არც ის არის საჯარო და ღია, რა უჯდება ქართულს ამ პორტფელების შეძენა და რომელ საფინანსო ორგანიზაციებთან შედგა უკვე, ან ვისთან ჯერ ვერ შედგა მოლაპარაკება ამ ფასთან დაკავშირებით. არჩევნები დასრულდა დღეს პარასკევია, ნოემბრის ბოლო დღე და ორშაბათს კი ზუსტად ის დროა, როცა როგორც ფინანსთა მინისტრმა დაგვიანონსა, შესაბამისი ვებგვერდი უნდა ჩაეშალოს და ამ პორტალის დახმარებით ეგრეთ წოდებულ შავ სიაში აღმოჩენილი ადამიანები ვალების განულების პროგრამაში მოხვედრის შესახებ საკუთარ თავზე ინფორმაციის გადამოწმებას შეძლებენ. 3 დეკემბრის იმდრო 3 მე მგონი პირველი სამუშაო დღეა დეკემბრის უკვე იქნება ვებგვერდი სპეციალური ამისთვის, სადაც თითოეულ ადამიანს შეიძლება შევიდეს, შეიყვანოს თავისი მონაცემი და ნახოს ეს მას შეეხო თუ არა. აქ პირადი მონაცემი დაცული იქნება, დეტალები არ გამოვა, უბრალოდ ნახავს წითელ ან მწვანე ნიშნულს, ანუ მას შეეხო თუ არა. მერე დასაზუსტებლად უკვე იმ საფინანსო ინსტიტუტს მიმართავს, ვისგანაც ქონდა ეს სესხი აღებული. შესაბამისად ეს მე მგონი არაუგვიანეს 3 დეკემბრის იქნება, თუმცა თვითონ ჩამოწერა და ეს ტრანზაქცია განხორციელდება 15 დეკემბრიდან წლის ბოლომდე. ვინ აკეთებს ვებგვერდს, როგორ უნდა შეამოწმონ ეგრეთ წოდებულ შავ სიაში მყოფმა მოქალაქეებმა, რომ მათი ვალები განულების პროგრამაში მოხვდა? ბევრი კითხვაა და სწორედ ამიტომაც რადგანაც არჩევნები უკვე დასრულდა, BMG ამ თემას კიდევ უფრო აქტიურად მოიკითხავს. მე მაქვს დიდი ეჭვი, რომ ეს საკითხი ჯერჯერობით არის მოუგვარებელი და ამაზე პასუხისმგებელი არავინ არ არის სახელმწიფოდან. თუ ესეც ფონდი ქართულს გასაკეთებელია, ნამდვილად არ ვიცი, ჩვენი ინფორმაციით ქართულს შემოიფარგლებოდა მხოლოდ თანხის მონაწილეობით ამ საკითხში. ყველა შემთხვევაში საინტერესოა რა ეტაპზეა მოლაპარაკებები და ზოგადად პროცესი ვალების განულების პროგრამის ირგვლივ, რომელიც გადამწყვეტი აღმოჩნდა ამ არჩევნების საბოლოო შედეგის ფორმირებაში. ჩვენთვის საინტერესოა ყველა საზრი და ნებისმიერი მონაწილისა, რომელიც ქართული ფინანსური სექტორის მოთამაშეები არიან. დღეს კი სტუმრად იშბანკი ყავს, რომელიც თავის დროზე ზარალშიც გავიყვანეთ ჩვენი ავტორის ტექნიკური შეცნობის გამო, თუმცა მადლობა ბანკის მესწავლებს საკითხში მალე გარკვევისთვის. იშბანკში მომგებიანი ბანკების ცხილშია ბოლო 9 თვის მონაცემებით და მივესალმებით მის წარმომადგენელს, რომელიც უკვე ჩვენ სტუდიაში არის, უჩა სარალიძე, იშბანკის საქართველოს ფინანსური დირექტორი. მადლობას გიხდით ჩვენთან მოსვლისთვის. მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, თქვენ რამდენად ყავთ ეგრეთ წოდებული, ვიცი რომ არ არის ეს ფინანსური ტერმინი, მაგრამ შავი სიის წარმომადგენელი კლიენტები, დაახლოებით რა მოცულობაზე არის საუბარი, თუ შეგვიძლია რიცხვების დასახელება და შემდეგ მაინტერესებს იყო თუ არა მოლაპარაკება ფონდთან ამასთან დაკავშირებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენი ბანკის სტრუქტურიდან გამომდინარე ზოგადად საცალო სეგმენტი არის მცირე და შესაბამისად ეს მცირე სეგმენტიც განვითარდა ბოლო 2 წლის განმავლობაში. ამიტომ ის სესხებლები, რომლებიც ამ პროგრამის ფარგლებში კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილონ, არის მცირე სესხების რაოდენობა, დაახლოებით სადღაც 20,000 ლარამდე თუ იქნება. როდესაც ეს გაჟღერდა ესე უკვე რაღაც დეტალების გარეშე, მაშინვე ჩვენ გვიძიეთ ინფორმაცია, ვინ შეიძლება მომხდარიყო ამ სიაში. და იმ მომენტიდან თანამშრომლობთ ამ ეტაპზე საქართველოს ეროვნულ ბანკთან, მონაცემების მიმოცვლის ეტაპზე ვართ. მე როგორც ხვდები, ალბათ საბოლოო დასტური უნდა მივიღოთ მათგან, რომ ეს სესხები აკმაყოფილებს იმ პირობებს, რა პირობებშიც ხდება გამოსყიდვა და ალბათ შეთავაზებაც რა პირობებით ხდება გამოსყიდვა. თქვენ უშუალო კონტაქტი ფონდ ქართულთან, რომელმაც როგორც იგივე ვთქვათ ფინანსთა მინისტრმა აგვიხსნა და როგორც ჩვენ ვიცით, რომ ბიზნეს გარიგება უნდა შედგეს პორტფელის გამოსყიდვასთან დაკავშირებით, ამ თემაზე არ გქონდა. ჯერჯერობით არ
მქონია, ანუ ჩვენ მხოლოდ ეროვნულ ბანკთან კონტაქტი ალბათ შუამავალი. საინტერესო არის, ხო, პრინციპში ფინანსთა მინისტრმაც და ყველა მთავრობიდან აღნიშნა, რომ მთავრობა იყო შუამავალი, თუმცა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის თქვენ ეს პორტფელები ჯერ არ გადაგიციათ, ხო, ეროვნული ბანკისთვის. ეროვნული ბანკს მივაწოდეთ ინფორმაცია დამატებით ბოდიში, მოითხოვეს რაღაც დამატებით დეტალები. რომლებსაც გუშინ დღეს ვაწვდით და ნუ შემდეგ რა ეტაპი იქნება? ჩვენ საბოლოოდ არის დასრულებული. დაგგვისახელოთ რამდენ ადამიანზე არის და თანხაზე არის საუბარი. თანხა დაახლოებით 20.000 ევროს პორტფელზე იქნება საუბარი ამ ეტაპზე. აქედან რა დამტკიცდება კრიტერიუმების პარალელში ზუსტად არ ვიცით, მაგრამ დაახლოებით სადღაც 10-15 სასხებელი თუ იქნება. თქვენ ნუ ცოტა საცალო სეგმენტი ფაქტობრივად. თქვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ამ თემებზე, არ ვიცი რამდენი თქვენ ბანკისთვის იქნება ეს მოსახერხებელი. დაახლოებით რა პროცენტში შეიძლება გაასხვისოთ ეს პორტფელი, ან რა წილის დაფარვა შეიძლება, რომ ვთქვათ მოლაპარაკებებში იყო ამ თემებზე საუბარი, ან დღეს შეგიძლიათ რაიმე გითხრათ? ესე კონკრეტულად საერთოდ არ ყოფილა ჩვენთან კომუნიკაცია არანაირი, ანუ რა ინფორმაციებიც რაღაც გაჟღერდა, ეგ ინფორმაცია ვიცი იმაზე რა თქმა უნდა ვერ ვისაუბრებ. იმიტომ რომ ოფიციალურად ჩვენთვის ეს არ არის შეთავაზება, ამ ეტაპზე რაც არის ის პორტფელი, რაც ვაწვდით. ბანკში ზოგადად პოლიტიკა პრობლემის შესახებთან დაკავშირებით არის მაქსიმალურად ლოიალური, იმიტომ რომ რაღაცა ხდება რამდენიმე ტიპის რესტრუქტურიზაცია, ვადის გაგრძელებები, შეთანხმებები, დაწევები, პროცენტის გაჩერება, ანუ კიდევ ერთხელ ის სეგმენტი ჩვენთან იმდენად მცირეა, რომ იქ ანუ ეფექტი ფინანსურადაც ბანკზე უმნიშვნელოა და უფრო მოქნილები ვართ, რომ კლიენტებთან მაქსიმალურად საუბრობთ, ჩემთვის საინტერესო რაც არის, ყოველ შემთხვევაში მინიშნება იქითკენ მივიღე, რომ 3 დეკემბრისთვის ამ ფებრუარის ჩაშვება ალბათ შეუძლებელი არის, თუ ბანკისგან ინფორმაცია ბოლომდე არ არის გამოთხოვილი, სავარაუდოდ იგივე ტენდენციები იქნება. 3 დეკემბერს უყურებთ იქნებოდა მე მგონი ამაზე პირობაც არ ყოფილა და ვნახოთ 15 დეკემბრამდე იქნება ალბათ ინფორმაციის დამუშავება, საინტერესო იქნება განვითარება, მაგრამ რადგან თქვენ სტუდიაში მზადებით, თვითონ თქვენს ბანკზე გითხავთ, წელი სრულდება, ეს ის შემთხვევა არის, როდესაც უკვე მომგებიანი ბანკების სიაში არის ბანკი წარმოდგენილი, საკმაოდ საინტერესო თქვათ წელი იყო თქვენთვის 2018, მithumet ეს 2019-ში უკვე ახალი რეალობის და რეგულაციების წინაშე იქნებით. აი ეს გარდამავალი პერიოდი მინდა რომ თქვენგან შეფასება მოვისმინო, როგორ ხურავთ 2018-ს და 2019-დან რამე გადაწყობა დაჭირდება ბანკს იმ სეგმენტიდან გამომდინარე, რომელსაც თქვენ ემსახურებით, რა თქმა უნდა. ბანკი წელს პოზიტიურად ხურავს, ჩვენს მოლოდინებსაც აჭარბებს რეალურად და ეს წელი იყო ზუსტად ის, რაზეც თქვენ საუბრობთ, ანუ 2017 წლიდან ჩვენ ვიცოდით ახალი რეგულაციების შესახებ იმ დამატებით ბაფერებზე, რაც შეიქმნა ამ შემდეგ, ანუ ეს წელი რეალურად ჩვენი სტრატეგია, რაც განსაზღვრეთ 2017 წელს, რომელიც ზოგადად 3 და 5 წლიან პერსპექტივაზე ნაწილდება ყოველთვის წლის განმავლობაში რაღაც პერიოდი გავაჩერეთ, იმიტომ რომ გვინდოდა მეტნაკლებად სრული სურათის დანახვა, რა რეგულაციების ქვეშ, რა მოთხოვნების ქვეშ გვიწევს ფუნქციონირება, მივიღეთ რაღაც ისეთ მნიშვნელოვანი ფინანსური გადაწყვეტილებები, ჩვენ სააქციო კაპიტალი გავაძლიერეთ, იმით რომ სუბორდინებულ სესხი გადავაკონვერტირეთ სააქციო კაპიტალში, ამაც ეს ფინანსური წრეხიც მოგვიხსნა და უფრო მზად ვართ იმ სეგმენტის განვითარებისთვის, რაც ჩვენ შემდეგ პერიოდში გვაქვს დაგეგმილი, 30 მილიონიდან 70 მილიონამდე გავზარდეთ ამ ტრანზაქციით. ასევე მოხდა 2017 წელს ჩვენი ბიზნეს მოდელის ერთგვარი იცვლება იმ რეგულაციების გათვალისწინებით, რის ქვეშაც ჩვენ მოგვიწევდა ფუნქციონირება. ამიტომ ეს წელი გამოვიდა რაღაც ერთგვარი პაუზასავით, მაგრამ მაინც პოზიტიურად სრულდება. 2019 წლიდან ძირითადად ისევ ბიზნეს სეგმენტზე ორიენტირებული ბანკი ვიქნებით, დაახლოებით 2-3 წლიან პერსპექტივაში ალბათ. და ბიზნეს სეგმენტიდან ალბათ უფრო მეტად გამოვითარებთ მცირე და საშუალო ბიზნესს, იმიტომ რომ აი ჩვენი მიმდინარე პოლიტიკაც ზოგადად გვინდა რომ ხელი შეუწყოთ ამ ბიზნესის განვითარებას საქართველოში. ჩვენთვისაც როგორც ბანკისთვისაც მიმდინარე რეგულაციებიდან გამომდინარე ეს სეგმენტი რჩება ის, რასაც უფრო დიდ პოტენციალს ხედავთ და რომელშიც ჩვენ შეგვიძლია რომ ჩვენ სესხებლებს და კლიენტებს რაღაც ერთგვარი ფინანსური პარტნიორის ფუნქციად შევთავაზოთ. ბიზნეს სესხებთან დაკავშირებით პრინციპში რამე განსაკუთრებული სიახლე ამ რეგულაციებზე არ იქნება, თუმცა მაინც რჩება მცირე სეგმენტი ინდივიდუალური დაკრედიტების. თქვენ
შემთხვევაში იმ ზომის ბანკისთვის როგორც არის ის ბანკი, რა თქვათ გადაწყობა შეიძლება დაგჭირდეთ, როცა იგივე საცალო სეგმენტის დაკრიტების მაგ მიმართულებით შეიძლება თქვა ცოტა გაგვიმართლა, იმიტომ რომ რაღაც მიმართულებები ქონდა გამოკვეთილი, რომელიც ამ რეგულაციებიდან გამომდინარე უკვე ფაქტურად გადავაწყეთ, ანუ რაღაც მიმართულებას არ განვითარებთ ისე სწრაფ ტემპში და ინსტრუქტორით როგორც ქონდა. ძირითადად იპოთეკური სესხების დაკრედიტებით ვიქნებით წარმოდგენილი, იმიტომ რომ მანდ ის რესურსები რაც ჩვენ გაგვაჩნია რაღაც კონკურენტულ პირობებში გვამყოფებს სხვა მოთამაშეებთან შედარებით, ამიტომ ამ ეტაპზე რაღაც განსაკუთრებული არ დაგჭირდა რადგან შეგვიძლია ვთქვათ რომ მეტნაკლებად იოლად ხდებით ამ ახალ რეგულაციებს სეგმენტით კი, მაგრამ ეს ახალი რეგულაციები ანუ კაპიტალის კუთხით გავაკეთე მოკლე კომენტარს რომ მნიშვნელოვნად შეეხო ჩვენ სტრატეგიას ბიზნესის დაკრედიტების კუთხითაც და მანდ მოგვიწია მნიშვნელოვანი ცვლილებების გაკეთება. წარმატებას გისურვებთ 2019 წელსაც, 2018-ის შედეგებს რა თქმა უნდა შევაჭამებთ. კიდევ არაერთხელ მადლობა სტუმრობისათვის. ის ბანკის საქართველოს ფინანსური დირექტორი იყო ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. ვიდრე რეკლამაზე გავალთ და ბატონო ჩვენს გავაცილებთ, მანამდე კიდევ ერთი სიუჟეტი გვაქვს ხოთის მომზადებული. სხვათა შორის არ ვწდებით ფინანსებს, უბრალოდ ფულს. თანამედროვე საზოგადოებაში ფული ყოველთვის ბანკნოტები და მონეტებით არ არის. ხალხი იქამდე ვალუტას ხის დაფებს, ლითონს ან ქვის ფილებს იყენებდა ხოლმე. ფულის ერთეულები, რომელსაც ახლა ჩვენი ჟურნალისტი სალომე ჭიპაშვილი წარმოგიდგენთ, შეიძლება ყველაზე უცნაურად ჩაითვალოს, რადგან მათ ანალოგი საერთოდაც არ აქვთ. Walt Disney-ს კაპრის ნამდვილი სამყარო შექმნა, რომელსაც თავისი ვალუტა 1, 5, 10 და 50 ნომინალის დოლარის კუპიურებიც აქვს. Disney-ის ვალუტის გამოშვება 1987 წელს დაიწყეს. კუპიურებზე ცენტრალური ადგილი მულტფილმის გმირებს უკავიათ. გუფი, მიკი და მინი მაუსი, დონალდ დაკი. Disney-ის დოლარების გამოყენება ცნობილი მულტიპლიკატორის სახელობის ატრაქციონების პარკშია შესაძლებელი. მონღოლეთის ეროვნულმა ბანკმა 2007 წელს გადაშენების პირას მყოფი ცხოველების გამოსახულებებით საკოლექციო მონეტების გამოშვება დაიწყო. ამ ლითონის ფულზე არა მხოლოდ ნუმიზმატების, არამედ რიგითი მოქალაქეების მხრიდან დიდი მოთხოვნაა. 2011 წელს გამოშვებულ ვერცხლის მონეტაზე ურალის ბუა გამოსახული, რომელსაც თვალები სვაროვსკის კრისტალებით აქვს გაფორმებული. 2006 წელს ირლანდიის ეროვნულმა ბანკმა 5 გირვანკა სტერლინგის ბანკნოტი გამოუშვა. შეზღუდული რაოდენობის კუპიურების გამოშვება ქვეყნის საუკეთესო ფეხბურთელის ჯორჯ ბესტის ხსოვნას მიეძღვნა. ბანკნოტზე ბესტის საუკეთესო პოზიციებია აღბეჭდილი. წელს სომალიში ფერადი ვერცხლის მონეტები გამოუშვეს. კოლექციონერებისთვის განკუთვნილი ეს ფული როკ-ენ-როლის დაარსებიდან 50 წელს მიუძღვნეს. მონეტებს მუსიკის ცნობილი შემსრულებლების გიტარის ფორმა აქვთ და თითოეული მათგანი $1 ნომინალისაა. 1000 კამერუნული ფრანკის ნომინალის ვერცხლის მონეტა 2011 წელს გამოუშვეს. ის ბევრმა ნუმიზმატმა მსოფლიოში ყველაზე ლამაზ მონეტად აღიარა. მონეტაზე ყვავილზე მჯდომი პეპელაა გამოსახული, რომლის ფერადი ფრთები მონეტის საზღვრებს ცდება. კამერუნული პეპელას დამზადების ტექნოლოგია მკაცრად არის გასაიდუმლოებული. ასეთი მონეტები მხოლოდ 2500 ცალია გამოშვებული. ახლა ელინე ჩომოხეთის ინტერვიუ შემოგთავაზოთ ესტონეთის ელჩთან, ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე შედგა საუბარი ამ რესპონდენტთან, მათ შორის სასამართლო სისტემა, მოგების გადასახადის ესტონური მოდელი, რომელზეც გაქართულებაზეც ბევრჯერ ვისაუბრეთ და რა თქმა უნდა, ესტონური კერძო სექტორის საომავლო გეგმები. ნახოთ ინტერვიუ. მოგების გადასახადის ესტონურ მოდელზე მინდა გკითხოთ, როგორ აფასებთ საქართველოს მთავრობის აღნიშნულ გადაწყვეტილებას და თქვენი აზრით, რა ეკონომიკური სარგებლის მოტანა შეუძლია ამ რეფორმას ქვეყნისათვის? მე ესტონეთის მაგალითზე გეტყვით, როდესაც ეს მოდელი ამოქმედდა 1999 წელს, ამან ძალიან დიდი გავლენა იქონია ქვეყნის ეკონომიკაზე და მის გაუმჯობესებაზე. ცხადია, დასაწყისში ამ რეფორმამ დარტყმა მიაყენა ქვეყნის ბიუჯეტს, რადგან გაჩნდა ისეთი შემოსავლები, რომლებიც ვეღარ მიიღო ბიუჯეტმა კერძო სექტორისგან. თუმცა სამაგიეროდ მნიშვნელოვნად გაძლიერდა ქვეყანაში მცირე და საშუალო ბიზნესი და საბოლოოდ ამ მოდელმა ძალიან დიდი დადებითი გავლენა იქონია სწორედ ზემოთხსენებული სექტორის განვითარებაში, რაც პირდაპირ
პროპორციულად აისახებოდა ეკონომიკურ ზრდაზეც. სწორედ ასეთი შედეგების პროგნოზირება შემიძლია საქართველოს შემთხვევაშიც. ასე რომ ვფიქრობ, ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. ფიქრობთ თუ არა, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი მნიშვნელოვან როლს თამაშობს საქართველოს ეკონომიკის განვითარებაში? ანუ თქვენი აზრით, რა როლი უჭირავს ამ სექტორს ეკონომიკურ პროცესებში? რასაკვირველია, კარდინალურ ეკონომიკურ ცვლილებებში მსხვილი ბიზნესის როლი უფრო დიდია, თუმცა მცირე და საშუალო ბიზნესს აქვს თავისი ნიშა, რომელიც მნიშვნელოვანი და საყურადღებოა. მაგალითად, ესტონეთში სწორედ მცირე მეწარმეობრივმა სულისკვეთებამ და ასეთმა ბიზნესებმა შექმნეს წარმატებული ისტორიები და თქვეს თავისი სიტყვა ეკონომიკურ განვითარებაში. შეიძლება ითქვას, რომ სწორედ მცირე და საშუალო ბიზნესის დამსახურებაა ის რეალობა, რა რეალობაც ესტონეთში დგას ეკონომიკური თვალსაზრისით. რა სიტყვით ქართულ სასამართლო სისტემაზე და ამ სისტემის მნიშვნელობაზე საინვესტიციო თვალსაზრისით. ასევე ზოგადად საინტერესო არის, რას ფიქრობთ სამართლებრივ მდგომარეობაზე, რომელიც არის ამჟამად საქართველოში. კონკურენციის შესახებ კანონი, რომელიც საქართველომ 2012 წელს მიიღო, ვფიქრობ სამაგალითოა. მარეგულირებელი სფერო რჩება ხელსაყრელად ბიზნესის კეთებისთვის საქართველოში. რაც შეეხება კონკრეტულად სასამართლოს, მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს ესტონელი ინვესტორებისთვის ყველაზე პრიორიტეტული საკითხია გადაწყვეტილების მიღების დროს. თუმცა რასაკვირველია, ზოგადად სასამართლო სისტემის განვითარება მნიშვნელოვანია ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალის გაუმჯობესებისთვის. როდესაც ინვესტორები აპირებენ მიიღონ კონკრეტული გადაწყვეტილება, ისინი უყურებენ ქვეყანას ზოგად პერსპექტივაში. ანუ ისინი აკვირდებიან პოლიტიკურ ვითარებას, დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებას, ისევე როგორც სასამართლო სისტემას, როგორც აღნიშნე. ეს ყოველივე ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის. ამჟამად ფაქტი, რომ ესტონური ბიზნესი საკმაოდ წარმატებით პოზიციონირებს საქართველოს ბაზარზე, მეტყველებს იმაზე, რომ ისინი საქართველოში რისკებს უფრო ცოტას ხედავენ, ხოლო სარგებელს მეც. თუმცა რასაკვირველია, ახლაც ევროკავშირი და ზოგადად დასავლეთი აქტიურად ადევნებს თვალყურს იმ პროცესებს, რაც კერძოდ სასამართლო რეფორმის განხორციელების მიმართულებით მიმდინარეობს საქართველოში და ვადასტურებ, რომ ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. როგორ ხედავთ ესტონეთს საქართველოს სამომავლო ურთიერთობას და როგორი არის ესტონელი კერძო სექტორის სამომავლო გეგმები ჩვენს ქვეყანაში? როგორც იცით, წელს საქართველოში საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაცია იყო ჩამოსული ესტონეთიდან და მინდა აღვნიშნო, რომ ესტონელი ბიზნესმენების დაინტერესება ყოველდღიურად მზარდია საქართველოს ბაზრის მიმართ. ეს ადამიანები პერმანენტულად ჩამოდიან საქართველოში და იკვლევენ ბიზნეს გარემოს. ამ ეტაპზე გამიჭირდება რომელიმე კონკრეტულ პოტენციურ ბიზნესზე საუბარი, რომელიც შესაძლოა გამოჩნდეს საქართველოში, თუმცა გეტყვით, რომ ინტერესი არის და ეკონომიკასაც აქვს ძალიან დიდი პოტენციალი ქვეყანაში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი.
თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ შესაძლოა ერთიანი აგროპროექტის პროგრამის ეფექტიანობის კვლევა ჩაატაროს. ჩვენი შემდეგი სტუმარი ამბობს, რომ სამინისტროს თითოეული დახარჯული თეთრის დაცვა სურთ. ვიდრე ეფექტიანობის ანგარიში თავად სამინისტროს მხრიდან იქნება წარმოდგენილი ბიომდის ვებგვერდზე შეხვდებით მასალას, მაგალითად ქართული ჩაის ეფექტი, სადაც აღმოაჩენთ, რომ ბიუჯეტის ერთმა ლარმა 44 თეთრის ინვესტიცია მოიზიდა. ეს ინფორმაცია სოფლის მეურნეობის სფეროში არსებულ სახელმწიფო პროგრამაზე ოპერატიული სტატისტიკური მონაცემების მიხედვით არის შემუშავებული, რომელიც თავად სოფლის მეურნეობის სამინისტრომ გადაამუშავა. სამინისტროს მიერ მომზადებული პრეზენტაციის მთავარ აქცენტებზე და მიგნებებზე ვსაუბრობთ სტუმართან, რომელიც იმედია ამ სტუდიაში გაგვიმხელს იმ შეფასებებსაც ამ მონაცემებზე დაყრდნობით, რომელი პროექტები მიაჩნია თავად ლევან დავითაშვილის უწყებაში გამართლებულად და რომელი პროგრამის დახურვის საკითხი დგას დღის წესრიგში. კიდევ გიორგი გიგოლაშვილი სოფლის მეურნეობის მინისტრის მრჩეველი არის დღეს ჩვენთან ერთად სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა, რომ გიორგი ჩვენთან ერთად. მე რამდენიმე ინფორმაცია, რომელიც ამ კვლევაში იყო, დღეს ბიზნეს სიახლეების ნაწილში გამოცანი კიდეც მაყურებელს და ერთ-ერთი თქვათ ის დახარჯული და ამოღებული თანხების ნაწილი ჩაისთან დაკავშირებით მაყურებელს ახლაც უთხარით. ჯამში 9 პროექტი არის 2013 წლიდან სოფლის მეურნეობის მიმართულებით ამოქმედებული, თუმცა 3-თან დაკავშირებით შეჩერებული არის დღეს მუშაობა. ამ კვლევის მონაცემებზე დაყრდნობით, რომელიც თქვენ წარმოადგენთ, დღეს რომელ პროექტში შეგიძლიათ გითხრათ, რომ ყველაზე ეფექტური აღმოჩნდა და რომელთან დაკავშირებით ჩნდება კიდევ კითხვები. მოგესალმებით და მადლობა, რომ ასეთ საინტერესო თემებს აშუქებთ. კითხვები იყო და ამ კითხვებს პასუხები, რა თქმა უნდა გაიცეს ამ შემთხვევაში თქვენი საშუალებით. ყველაზე ეფექტური ყველა პროგრამა არის მისადაგებული თავის პოტენციურ მიზნობრივ სეგმენტზე, ყველას აქვს სხვადასხვა მასშტაბი, ყველა არის არც ერთი არაა წარუმატებელი, ყველა არის წარმატებული, უბრალოდ მასშტაბებია სხვადასხვა. დაუშვათ შეღავათიანი აგროპროექტის პროექტი, ეს არის 8-დან 11-მდე პროცენტს უფინანსებს სახელმწიფო სასოფლო-სამეურნეო სფეროში ჩართულ მეწარმეს იქნება ფერმერს, სესხს. ესეთი პროდუქტი მანამდე უბრალოდ არ არსებობდა და მასშტაბი რომ გითხრათ 2013 წლის მარტიდან ამ წლის აგვისტოს მდგომარეობით 1,7 მილიარდ ლარზე მეტია გაცემული კრედიტის სახით. რა თქმა უნდა სახელმწიფოს მხრიდან თანადაფინანსებაც მასშტაბურია 220 მილიონი ლარი დაახლოებით ამ პროცენტის 8-11% რომ თქვი თანადაფინანსების. ზოგიერთი პროექტი უფრო პატარა მასშტაბისაა, თქვათ ჩაის პროექტი შედარებაც არ არის, თქვენ რაც გააჟღერეთ, უბრალოდ აქ 907 ჰექტარი, როგორც მე მახსოვს, ბოლო თვეების მონაცემებით, ოქტომბრის თუ სექტემბრის მონაცემებით, ამდენი არის რეაბილიტირებული ან რეაბილიტაციის პროცესში. მასშტაბი უბრალოდ სხვადასხვაა, თორე ყველა არის ეფექტიანი. აი მაგალითად გეტყვით, ანა თქვენ ახსენეთ ერთმა ლარმა ინვესტიციამ, ერთჯერადმა ინვესტიციამ. ეს მუდმივად ხომ არ გრძელდება, მოიტანა 44 თეთრი ყოველწლიური ის ბოდიში ერთჯერადი ინვესტიცია და ყოველწლიურად პროდუქტი ხომ იქნება. ეს პროდუქტი ჩაის პროექტში არის ღირებულებაში რომ გამოვხატოთ 40 მილიონ ლარამდე მოუტანს შემოსავალს აი ამ ფერმერებს, რომლებმაც მოისურვეს ამ პროგრამაში მონაწილეობა. ავიღოთ კიდევ ერთი პროექტი, ერთ-ერთი გამართული, ჩამოყალიბებული, რომელმაც შეასრულა თავისი მისია, უნდა შექმნილიყო 40 გადამამუშავებელი საწარმო, დღეისათვის არის 45 გადამამუშავებელი და 14 შემნახველი საწარმო შექმნილი. იქაც აი მართლა რომ შეხედავ აშკარად აი ჩვენს კვლევაში ჩანს, რომ თითოეული თეთრი რაც იყო დახარჯული გაამართლა მან. აი შეგვიძლია ნახოთ ეს სქემა თუ გაქვთ გაცემული, ერთმა ლარმა რა ეფექტები მოიტანა. ჩვენ რითი ხელმძღვანელობთ, როდესაც ვაფასებთ, შემიძლია მე ვთქვა რაღაცაზე არის ეფექტიანი, რაღაცა არ არის ეფექტიანი, მაგრამ ეს არ უნდა იყოს გიორგის სუბიექტური შეფასება, რიცხვებმა უნდა თქვას. იგივე შეღავათიანმა აგროკრედიტმა ჩვენი თვითმიზანი ის კი არ იყო შეღავათიანი სესხი გაგვეცა, არამედ ის იყო რომ შექმნილიყო სამუშაო ადგილები, შექმნილიყო აგროპროდუქცია. შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში არის 9000-მდე სამუშაო ადგილი შექმნილი 2013 წლიდან. რაც მონაცემები გვაქვს და სესხების
მოცულობა 1,700,000 არის. ამ შემთხვევაში ბიუჯეტიდან 1,700,000,000 ბიუჯეტის პარალელურად ბენეფიციარების გადახდელი პროცენტის თანადაფინანსება $260 მილიონ აღწევს. მე გეთანხმებით იმ ნაწილში და არ შემიძლია დავეთანხმო იმას, როდესაც საუბარს რომ სოფლის მეურნეობაში დაპირებული თანხები არ ჩაიდო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ბევრი პოლიტიკური განცხადება გაკეთება, რომ სოფლის მეურნეობაში ბევრი დაიხარჯა. ნამდვილად ბევრი თანხა დაიხარჯა, მაგრამ რამდენად იყო ამონაგები ამ ყველაფრის საპირწონე და რამდენად იყო გეგმის საპასუხო. ჩვენ ხშირ შემთხვევაში ბიზნეს მედიას გვაქვს ხოლმე კითხვა, აი გეგმა როგორი არის, როგორ გავზომოთ ბოლოში ეფექტურობა. ეს 44 თეთრი იგივე რაც ჩაიზე არსებობს. შეიძლება ერთჯერადია და მომავალ წელს კიდევ იყოს დამატებული ნაწილი, მაგრამ თავში სამიზნე რა არის ხოლმე, ეს არის საინტერესო. თქვენ მომდევნო წლებში თუნდაც აი ამ უკვე კარგად გამართული პროგრამების ფარგლებში გეგმას როგორ უყურებთ, რომელი პროექტიდან ელოდებით აი პროცენტულად თანხის როგორ ამოღებას? ჩვენი თვითმიზანი თანხის ამოღება არ არის თქვენი მხრიდან ამოღება არა. ამ შემთხვევაში იმ ადამიანების მხრიდან, ვინც დასაქმებულები არიან სახელმწიფოს მხრიდან, სადაც უნდა შეიქმნას დოვლათი, იმისათვის რომ ეკონომიკა გაიზარდოს და უფრო მეტი დასაქმებული არსებდეს. ამოღებაში ამას გულისხმობ. მთლიანობაში ძალიან აქტუალური კითხვაა. მთლიანობაში ახლა რითი რეგულირდება ეს? ყველა კვლევა ადასტურებს, რომ რყევები სოფლის მეურნეობის პოლიტიკის განხორციელებაში ერთ-ერთი ყველაზე ნაკლებია საქართველოში. იმიტომ რომ რაც დაიგეგმა, ეს არის ჩადებული სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგიაში, ანა ზუსტად რომ უპასუხოთ თქვენს კითხვას, ყველა პროექტი ემსახურება შემდეგ მიზანს. ჩვენ გქონდეს კონკურენტუნარიანი სოფლის მეურნეობა, სადაც მცოდნე ცალკეული ფერმერები და რა თქმა უნდა უფრო მეტად ორგანიზებული საწარმოები იქნებიან ჩართულები. ნებისმიერი პროექტი არის ამაზე გათვლილი. თითოეულს წინასწარ უძღვის ხოლმე რა ეფექტი უნდა მოიტანოს ამან და სხვა შორის სამინისტრო ყოველთვის ითვლის მინიმუმ ეფექტებს, რომ გარანტირებულად დავინახოთ რა მოხდება. რეალობაში რაც შედეგები იდება ხოლმე არის იმაზე მეტი იქნება. აი თქვათ დანერგე მომავალი, რას ველოდით ამით? ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი. 6,000 რომ არ მოვატყუო, 5,560 თუ არ ვცდები, ამდენი ჰექტარი არის გაშენებული საქართველოში. რამდენი რომელ წლებში არის ეს ხეხილი და შემდეგ დანერგილი და უცბად შემოვიდა 5,600 ჰექტარი ახალი თანამედროვე დანერგე მომავალთან დაკავშირებით. მე მათ შორის ამ სტუდიაში ვისაუბრე ადამიანთან, რომლებიც ამბობენ, რომ კარგი იყო, როდესაც ეს სესხები გაიცა, გაშენდა, მაგრამ შემდეგ როგორ უნდა მოხდეს რეალიზება? რეალურად ეს მოახერხებს თუ არა იმპორტირებული თქვა იგივე ვაშლის ჩანაცვლებას და ასე შემდეგ. ანუ ამის შემდეგი გეგმა და სტრატეგია არ არსებობს და ხშირ შემთხვევაში არსებობს. ანუ ისინი ასე საუბრობენ, რომ ხშირ შემთხვევაში ეს პროდუქტი ფუჭდება და არ იციან რა უყონ. გეტყვით, რატომ უნდა გაფუჭდეს პროდუქტი, თუ კი მას კარგად ვერ შევინახავთ. იგივე შემნახველი საწარმოების თანადაფინანსების პროექტში ჩვენ ამ გრანტმა და მე იქ შეღავათიანი აგროპროექტი და ბენეფიციარის თანამონაწილეობა ერთვება შექმნა უკვე, ეს არ არის ძალიან ბევრი, მაგრამ სულ არაფერს მნიშვნელოვნად ჯობს თან ეს პროგრამა გრძელდება. 11,000 ტონაზე მეტი საერთო ტევადობის შემნახველი საწარმოები, 14 ცალი არის ასეთ. სამაციურეც არის, შეიძლება მშრალი შენახვა, ანუ შენახვის აქ მხოლოდ შეიტანე იქ რაღაც ტემპერატურაზე არა, იქ შეიძლება დაკალიბრება იყოს, დახარისხება იყოს, შეფუთვის სერვისებიც აქვთ ამ შემნახველებს. ანუ თქვენს კითხვას მხოლოდ ვაშლი რომ მივიღოთ ჩვენ და არ იყოს ეს პროდუქტისთვის ბაზარი, რა თქმა უნდა, ესეთი რამე არავის არ ჭირდება. ის ვაშლი რამდენიმე დღეში გაფუჭდება, მაგრამ აი მოყვება მეორე კომპონენტი, ბენეფიციარებო, მოდით ყველამ ისარგებლეთ აი ამ შემთხვევაში შემნახველი საწარმოების თანადაფინანსების პროექტი და ფაქტია რომ უკვე 11 მილიონ კილოგრამ ვაშლს თუ სხვა აგროკულტურებს უკვე შევინახავთ. ნულს ხომს ჯობს ეს, ანუ 11 მილიონი კილოგრამი მაინც არ გაფუჭდება, ასე ვთქვათ. ოპოზიცია, ანუ საწინააღმდეგო აზრის მაგალებელი, ალბათ რა კვლევარი ან პოლიტიკოსი რო იყოს, აუცილებლად კითხავდა და მეც ახლა შევეცდები რომ შევითავოს პრინციპში. რეალურს დას რო ჩავხედოთ ციფრებში, უკანასკნელი წლის მაჩვენებელი იყო, მინუსში გავიდა 2.7 იყო, ანუ რეალურიც და ასევე სექტორის წელი მუშიკუსში მუდმივად მცირდება წლების განმავლობაში. ანუ ეს იდეაში ციფრებიდან რო გადავთარგმნოთ პოლიტიკაში ნიშნავს იმას, რომ გასაგებია რომ ბევრი იდება სოფლის მეურნეობაში
ხელმძღვანელობაში, თუმცა სხვა სექტორები უფრო ეფექტური და ქმედითი არის. ანუ რამდენად ხედავთ ერთის მხრივ გასაგებია ფული ბევრი ჩაიდო, თუმცა აი ციფრები და მათ შორის ეს ციფრები, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე უტყუარი ციფრებად შეგვიძლია მივიღოთ, ხდება ან რამდენად გვაძლევს იმის მსაშველობას, რომ იყო თუ არა ეს ეფექტური, ასე ვთქვათ, მთლიანი შიდა პროდუქტი არ არის ერთადერთი მაჩვენებელი. ეხლა წარმოვიდგინოთ, გაიზარდა სოფლის მეურნეობის წილი მთლიან შიდა პროდუქტში 8-დან 9%-მდე. მე 10-მდე, მე 11-მდე ან უსასრულოდ უნდა გაიზარდოს. ეს ძალიან ცუდი იქნება, ხო? ეკონომიკა როცა იზრდება, იქ ეს პროცენტული მაჩვენებელი შეიძლება რაღაც 1%-ით დაიკლო, მაგრამ მთლიანობაში რიცხობრივად გამოხატული შეიძლება იყოს ზრდა. მე გეტყვით ერთ რამეს. 2017 წელი საქართველოს სოფლის მეურნეობისთვის სამინისტრო სამწუხაროდ კლიმატს ვერ არეგულირებს და რაღაც გარკვეული თემები ადამიანის ზეგავლენის ქვეშ არ ექცევა. 2017 წელს გახსოვთ თქვენ იყო საგაზაფხულო ყინვა, რომელმაც ერთ ღამეში იმდენი მოახერხა, რომ 40,000 ჰექტარზე საქართველოში მოსავალი მოყინა. ეს მოსავალი ვეღარ მოვიდა, 40,000 ჰექტარი არ არის ცოტა. რისკები უნდა იყოს ჩადებული ხო წინასწარ. კი, მაგრამ ესეთ თემას ვერ იზავ, ყველა ხეს ვერ შეფუთავ. ამას ვითვალისწინებთ, მაგრამ რა ვქნათ, გვალვა როგორ უნდა დავარეგულიროთ, როცა 3 თვის განმავლობაში გეხსოვებათ ჩარშან გადახმა მთელი საქართველო და კიდევ ფაროსანა, რომელსაც სხვათა შორის ყველა აღიარებს საერთაშორისო უცხოელი ექსპერტები და ამ შემდეგ რო წარმატებით მოვერიეთ. ამ ფაქტორებმა 2017-ის მოსავალი ძალიან შეამცირა, მაგრამ მერწმუნეთ, როცა დაითვლის ჯეოსტატი და ჩვენც ოპერატიული ინფორმაცია, რომელიც გვაქვს ჩვენი რეგიონული სამსახურებიდან, იცით ალბათ ყველა მუნიციპალიტეტში არის უფასო საინფორმაციო საკონსულტაციო სერვისების გამწვევი ჩვენი სამსახურები, რომლებიც ადგილზე აგროვებენ ამ ინფორმაციას, რომელიც ჩვენთან იყრის თავს. 2018 წელი იქნება საქართველოს, რა ვიცი, ბოლო რამოდენიმე ათწლეულის განმავლობაში ერთ-ერთი საუკეთესო. მოდით დავაკვირდეთ. აქ ჩაგეკითხებით, 16-ში წლება იყო და 15-ში წინა წლებთან შედარებით. ანუ აი 2017-ზე ვისაუბრეთ და ეს ბუნებრივი პირობებით იყო გამოწვეული. აი ამას გულისხმობთ, როდესაც გეტყვით, ხანდახან ჯეოსტატის და სამინისტროს ხელთარსებული ინფორმაციები ერთმანეთისგან განსხვავდება. ბუნებრივია, ჯეოსტატს აქვს თავისი მეთოდოლოგია, რაღაც საერთაშორისო ორგანიზაციები, სადაც არის ჩართული და ამის მიხედვით ხდება სხვადასხვა მეთოდით შეფასება, მაგრამ აი თქვათ ყურძენში იყო განსხვავება. ოპერატიული ინფორმაცია კიდევ რომელიც აქვს სამინისტროს, იქ თითოეული კილოგრამი ყურძენი არის აწონილი. ანუ ეს უტყუარია, კონკრეტულად არის დათვლილი და არა მიახლოებით არის დათვლილი. ერთ რამეს გეტყვით, თუ არის შემცირება, ტურიზმი ხომ იზრდება საქართველოში. მოდით ვნახოთ ესეთი პარამეტრები. ექსპორტი იზრდება. ესე იგი, საიდანაც შეიქმნა ეს პროდუქცია. სალდო შემცირებულია დაახლოებით 200 მილიონი ლარია ექსპორტირებულ და შემოტანილ პროდუქციის თანხებში რომ გადავიყვანოთ. ტურისტების რაოდენობა იზრდება და ვიცით რომ არც ერთი მათგანი მშიერი არ რჩება. ესე იგი, რეალურად არის ეს ზრდა, მხოლოდ მშპ-ში წილი შეიძლება არ იყოს და არც არის ცალსახად გამსაზღვრელი იმისი, რომ მაინც და მაინც სუდად არის საქმე. პირიქით, მოდით ვნახოთ, აი ეს პროექტები რისთვის არის, თითქმის ყველგან არის მითითებული, რამდენი კილოგრამი პროდუქცია შეიქმნება. კი ბატონო, პირველადი დანერგე მომავალში. აი 2025-დან მეტი რო აღარაფერი მოხდეს, მარტო ეს 5500 თუ 5600-მდე ჰექტარი დაახლოებით 60 მილიონ კილოგრამ პროდუქტს ქმნის და ეს არის კიდევ მინიმალური გათვლებით დაანგარიშებული. და მიზნობრიობა ამ პროდუქტის, აი იგივე რომ იყოს თქვა, რომ აი ამდენი ვაშლი უნდა იყოს, ამდენი მსხალი უნდა იყოს, ამდენი თქვა სხვა ხილი თუ მოსნეული იქნება. ანუ ეს სტრატეგია სამინისტროს აქვს თუ არ აქვს? ამის მიხედვით არსებობს თუ არ არსებობს? არსებობს, იმიტომ რომ ამას ისევ ვიტყვი, თუ კი ღირებულებათა ჯაჭვი იცით რაც არის. ერთი არის პირველ საფეხურზე მოვიდა თავისით რაღაცა მცენარე, რაღაც კულტურა გვაქვს, ვაშლი გვაქვს ერთ სიტყვით, მაგრამ ეს ვაშლი ლამაზად შევფუთეთ, ან ეს ვაშლი გადავამუშავეთ და წვენის, ან ხილფაფის, ან რაღაც კონცენტრატი დავამზადეთ. ეს უკვე მეორე ეტაპზე თითოეული დამატება მისთვის არაფულადი ღირებულებით რაღაც სხვა ღირებულება შეიქმნა, ხომ მომხმარებლისთვის უკვე ფულად გამოსხავატულებაშიც ამის ღირებულებას ზრდის. ანუ თქვენ კითხავს რომ უპასუხო, ანა რა თმინდა მე ამდენი მოცვი, ამდენი ვაშლი და ამდენი კაკალი, თუ კი მას არ მივაბი ჩვენი პროექტები და ამას შეღავათიანი აგროპროექტიც და გადამამუშავებლების რამდენიმე პროექტიც
თუ კი ხელი არ შეუწყე გადამუშავებას, რა თქმა უნდა, მხოლოდ პირველადი წარმოების ხელშეწყობა არ იქნებოდა სწორი, მაგრამ შემოდის შემნახველი დამხმარე ინფრასტრუქტურული საწარმოები, შემოდის კი არა, შემოსულია. შემოდის გადამამუშავებელი საწარმოები, ანუ ის ვაშლი, რომელსაც ვერ შევჭამთ და ექსპორტზე ვერ გავიტანთ, შეიძლება რომ იგივე თქვა შეიძლება კი რა აუცილებლად რაღაცა ნაწილს ადგილობრივი წარმოება აითვისებს და ვაშლი პირობითად ვამბობ მე თუ ლარად უნდა გამეყიდა იმისგან მიღებულ რაღაც პროდუქტს შეიძლება მე უკვე 5 ლარად ვყიდი ანუ მოგება უფრო მეტია ამაში თქვენთვის ყველაზე მეტად გამართებული პროექტი რომელი არის ამლეთ ყველა მაგრამ უფრო მასშტაბური რომელმაც შეიტანა ძალიან დიდი მასშტაბს გულისხმობ ეს არის შეღავათიანი აგროპროექტის პროექტი 1.727 მილიონი ლარი 2013-დან დღემდე აი უზარმაზარი თანხა გეტყვით ახლავე ამ წლის 1 ოქტომბერს მთლიანად აგროსექტორში გაცემული სესხების ჯამის ეროვნული ბანკის მონაცემებით 1 ოქტომბრის მდგომარეობით იყო 400 მილიონი ლარი 3 მილიონით ნაკლები 397 მილიონი ლარი და 2012 წელს 1 მარტს 2013 წლის შეღავათიანი აგროპროექტის პროექტი რომ დაიწყო იყო 56 მილიონი ლარი. წარმოიდგინეთ 600%-ით არის გაზრდილი და ეს შანსი არ არის არახდენდეს სულ რომ არ ჩავატაროთ არავითარი კვლევა ეს მოახდენს ძალიან დიდ დადებით გავლენას. მეორე რასაც ვიტყვი, გადამამუშავებელი და შემნახველი საწარმოების პროექტის დანერგე მომავალი. ესეც უბრწყინვალესი ჩაი ახლა საერთოდ არაფერი არსებობდა 9-7 ჰექტარიც არ არის მილიონი, მაგრამ ესეც ძალიან ანუ ყველა პროექტი კარგია, ხო მასშტაბური რაც არის ეს შეღავათიანი გადამამუშავებლების დანერგე მომავალი რომელიც მერწმუნეთ ძალიან კარგი ამას პერიოდულად მოგაწვდით ხოლმე და ძალიან კარგ შედეგებს დააფიქსირებს. დიდი საერთოდ ყოველთვის გავასწრებით ამონაცემს, რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელსაც გავუზიარებთ გიორგი გიგოლაშვილის სოფლის მეურნეობის მინისტრის გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მრჩეველს მას ვიტყობდით საქმიანი დილის სტუდიაში. მადლობა მას კიდევ ერთხელ საინტერესო ინფორმაციის გაზიარებისათვის. დღევანდელ საქმიანი დილას კი ამით ვასრულებთ. წინ გელოდება დღისაბების გამოშვება ტელეპირველი საინფორმაციო გუნდთან ერთად ქალების ნარატივი და ანალიტიკის ეთერი.